26 თებერვლის დილა მშვიდობისა ჩვენ საქმიან მაყურებელს წარმატებულ ბედნიერ და ბარაქიან სამშაბათს გისურვებთ ყველას BMG-ის გუნდის სახელით და ვიწყებთ საპენსიო სააგენტო საინვესტიციო საბჭოს შესარჩევი კომისია არის სრულად დაკომპლექტებული კომისიაში 7 წევრი იქნება 3 პარლამენტიდან 3 წევრი სააგენტოდან 1 კი ეროვნული ბანკიდან თბილისის მერიის არქიტექტურის სამსახურს 2017 წლიდან 2019 წლის 15 თებერვლის ჩათვლით დედაქალაქში მხოლოდ მრავალბინიანი საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობის მიზნით 1353 ნებართვა აქვს გაცემული. გერმანიის მთავრობის მიერ ბუნდესტაგისთვის წარდგენილი კანონპროექტის მიხედვით კი თუ მას კანონმდებლები მხარს დაუჭერენ მიმდინარე წლის ბოლოს ყველა მაღალკვალიფიციურ პროფესიონალს გერმანიაში საქართველოსდან ჩასვლა და სამუშაოს მოძიება ყოველგვარი დაბრკოლებების გარეშე შეეძლება. ნესკა ჰიდრო მესტიის მუნიციპალიტეტის სოფლებში ჭუბერსა და ნაკრაში მექანიზაციის პროექტის განხორციელება დაიწყო, რომლის ფარგლებშიც მიმდებარე სოფლების მოსახლეობა სასოფლო-სამეურნეო და მცირე ინფრასტრუქტურული სამუშაოების განხორციელებისთვის მძიმე ტექნიკით მომსახურება გაეწევა. საქართველოს კაპიტალი წელს კერძო სკოლების განვითარებაში 70 მილიონს ჩადებს. სემეკის ინფორმაციით კი 2021 წლიდან წყლის ტარიფი არასაყოფაცხოვრებო და საყოფაცხოვრებო მოხმარებლებისთვის გათანაბრდება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ სამოხმარებლო ტარიფი იზრდება. სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს ცნობით ამ დროისთვის პროექტ დანერგე მომავლისთვის ფარგლებში სულ 700 ჰექტრამდე მრავალწლოვანი ხეხილის ბაღია გაშენებული და ამისთვის სახელმწიფოს თანადაფინანსების სახით 34 მილიონ ლარზე მეტი აქვს გაცემული. მარჯვენა საჭიანი ჰიბრიდული ავტომობილების აქციზის განაკვეთთან დაკავშირებული შეღავათები შესაძლოა სრულად გაუქმდეს. კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით, მე გიორგი ისაკაძე ვარ. tbc მობაილბანკს პირველი ქართული ხმოვან ასისტენტი დაემატა. ამიერიდან მობაილბანკის საშუალებით თანხის გადარიცხვა უკვე ხმოვანი ასისტენტის დახმარებით არის შესაძლებელი. მე ამ სერვისზე მეც არ ვისაუბრებ, რადგან დაახლოებით არასრულ 45 წუთია. ამასთან დაკავშირებით სტუმრების გვეყოლება თან 27 წელია რაც ამ ბანკის თანამშრომელი აღარ ვარ, მაგრამ გულშევატკივრობაში ამ ბანკისა შევეჯიბრები ყველას მისი დამფუძნებლებიდან დაწყებული, დასრულებული ნებისმიერი ახალგამომცხვარი გულშემატკივარი ექსპერტით. მანამდე კი მინდა ნახოთ სრულიად არაჩვეულებრივი ვიდეო, ეს ცხადი არაკომერციული ჩვენება არის, რომელიც სწორედ ამ სერვისის, ანუ ხმოვანი ასისტენტის მობაილ ბანკში დამატებას მიეწონა. დათქმით, ძალიან მაგარი ისტორია. პირველად, როცა ოთახში შემოვედი, საწყობი მეგონა. მერე მითხრეს, აქ ნივთები ლაპარაკობენო. ეს რა თქმა უნდა ხმურობ. საბოლოოდ მართლა აღმოჩნდა, რომ ამ პატარა ოთახში ხმა კეთდებოდა. ხმასთან მუშაობა მარტივი არ არის. ყველა ხმას თავისი ხასიათი აქვს. უნდა გრძნობდე დინამიკას, რიტმს. დღეს უკვე 700-მდე ფილმი მაქვს ხმოვანებული. თვალდახუჭული შემიძლია ვთქვა, რა ნივთს რა ხმა აქვს და რა შეგრძნებას იწვევს. ფაქტიურად ამ ოთახში ყველა ნივთის და მოქმედების ხმის შექმნა შეიძლება. ერთი ხმის გარდა ადამიანის. ეს ის არის, რაც ხმისგან გამოგარჩევს და ყველას თავისი აქვს.
მამუკა ხაზარაძეს კი დღეს მის პარტნიორებთან, ბანკის მესვეურებთან ერთად პარლამენტში მოусმენენ. ჯერ კიდევ გასულ კვირაში ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის სხდომაში მონაწილეობის მიღებაზე ბანკის დამფუძნებლებმა საჯარო დასტური დააფიქსირეს 12 საათიანი კომიტეტის 12 საათზე გასამართი კომიტეტის მიმართ ინტერესი ძალიან დიდია. ის იხილავს კიდევ ერთ საკითხს, რომელიც სების მიერ 1 იანვრიდან ამოქმედებულ რეგულაციებს უკავშირდება. ჩემი ინფორმაციით, კომიტეტი შეეცდება გაანალიზოს ის ტენდენციები, რაც ჭარბვალიანობის, პასუხისგებლიანი დაკრედიტების, ლარიზაციის, დოლარიზაციის წინააღმდეგ ჯვაროსნული ლაშქრობის მოწყობის ღმერთო შენგვიშველი გაჭირვებულებს მივიღეთ. მაშინ როცა ერთხმად ყველა სავაჭრო სუბიექტი თუ კომერციული ბანკები თუ მათი კლიენტები მიანიშნებენ სესხების არათუ შემცირებაზე, არამედ სრულად განახევრებაზე. ამას ნაკლებად სჭირდება ანგარიში, ეს ოფიციალურია, თუმცა ეს ყველაფერი გაგრძელდება დღეს ალბათ სადღაც საღამომდე. რაც შეეხება ამბავს კი ეროვნულმა ბანკმა გუშინ საღამოს 6 საათისთვის გაავრცელა განცხადება და გვამცნო, რომ მარეგულირებლის მიერ გამოყენებული საზედამხედველო ზომების განხილვა, მით უმეტეს მას მერე, რაც თავად ეს სუბიექტი აღნიშნულ ღონისძიებებს დაეთანხმება, დარგის სპეციფიკის და ეროვნული ბანკის პასუხისგებლობის გათვალისწინებით არა მიზანშეწონილად მიგვაჩნია. ეს კი მარტივ ენაზე, ჩემო საქმიანებო და ამხანაგებო, ნიშნავს, რომ ეროვნული ბანკი არაპირებს დღევანდელ საკომიტეტო მოსმენაში მონაწილეობის მიღებას, რასაც აქვს ერთი და ასე ვთქვათ, ცალსახა ახსნა. სები, როგორც რეგულატორი, არ არის ერთადერთი, ანგნებავთ, აქ მე ვარ სუბიექტური, ამ შემთხვევაში სრულიად. სები არ არის მთავარი და ერთადერთი ფიგურანტი tbc ბანკის საქმისა. მეტიც მithქვამს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ეს ყველაფერი ცხადია ოფიციალური კორესპონდენციით, თორემ იდეაში გაცილებით ადრეც ამოქოქილია მთელი ეს პროცესები და ნამდვილად არ არის დაწყებული 2018 წლის 7 აგვისტოს მიწერილობით და მისი ავტორი არის ფინანსური მონიტორინგის სამსახური. სუფთა სამართლებრივად და პროცედურულად სწორედ ეს მიწერილობა ხდება ოფიციალური საფუძველი ეროვნული ბანკის და სავარაუდოდ ან და შესაბამისად მთავარი პროკურატურის მხრიდან შემოწმებისა, რომელიც უკვე გადის ამ თემებზე, რითაც ეროვნული ბანკის ბანკი ხაზარაძეს და ჯაფარიძეს ინკრიმინირებს ინტერესთა კონფლიქტის მარეგულირებელი კანონმდებლობის მოთხოვნათა დარღვევაში. უფრო დეტალურად განცხადების შინაარსა და მთავრობის წევრების გუშინ განახლებულ კომენტარებზე რამდენიმე წუთში ცხადია ბიზნეს სიახლეებში უკვე ანალაპიაშვილი გაგაცნოთ, მანამდე კი გუშინდელი ანგარიშიდან ალბათ არავისთვის ეს არ იქნება საგანგაშო და ეხლა უთოვლობას ან წითელას და სხვა ვირუსების მომრავლებას დააბრალებენ. საქმე იმაშია, რომ 2019 წლის იანვარში ქართული ბანკებიდან 450 მილიონი ლარის მოცულობის დეპოზიტები არის გატანილი. ამის შესახებ საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ გუშინვე გამოქვეყნებული ანგარიშებიდან ირკვევა. ამ დოკუმენტის თანახმად 2019 წლის 1 თებერვალს 1 იანვართან შედარებით ბანკებში 450 მილიონ 600.000 ლარით ნაკლები დეპოზიტები ირიცხებოდა. დღეს ამ და ყველა საპარლამენტო კომიტეტმა შესაძლოა და ალბათ უნდა იჯინოს ამ თემაზე, რამდენად არის ეს თემა ტრენდული და ხომ არ გახდება და რა გახდებოდა ეს შემთხვევაში ყველა ვარიანტში, მაგრამ ერთიც ფაქტია, რომ საბანკო სექტორში განთავსებული არასაბანკო დეპოზიტების მოცულობამ 2019 წლის 1 თებერვლისთვის არც მეტი არც ნაკლები 22 მილიარდ 600 მილიონი ლარი შეადგინა, რაც როგორც გითხარით 2%-ით, ანუ 450 მილიონ 600.000-ით ნაკლებია 1 იანვრისთვის არსებულ მაჩვენებლებებზე. ეს ცხადია გაცვლითი კურსის ეფექტის გარეშე პროცენტის, ანუ ამ შემთხვევაში საუბარი არის 1.5%-ით ნაკლები. აქ მე ვსაუბრობ თემაზე, რომ ცხადია და შესაძლებელია, რომ ეს ყველაფერი იყოს კორპორატიულ კლიენტებზე დარიცხული თანხები, რომელთა გახარჯვაც მოხდა და ეს არის ერთჯერადი გატანა. თუმცა აქვე კიდევ ერთი თემა წინათვისთან შედარებით ადგილი ჰქონდა ვადიანი დეპოზიტების ზრდას, ესეც ცალსახაა 171.3 მილიონი ლარით, ხოლო მოთხოვნამდე დეპოზიტები შემცირდა 622 მილიონი ლარით, ანუ 6.4%-ით.
დეპოზიტების ლარიზაციის კოეფიციენტმა მიმდინარე წლის თებერვლისთვის 27.54% შეადგინა და 1 იანვრის მდგომარეობასთან შედარებით ლარიზაცია გაზრდილი არის 64 პუნქტით. ვადიან დეპოზიტებზე საშუალო წლიურმა შეწონილმა განაკვეთმა შეადგინა 5.9 და მათ შორის ეროვნული ვალუტით განთავსებულ დეპოზიტებზე 7.7%, ხოლო უცხოური ვალუტით განთავსებულ დეპოზიტებზე 2.8%. ნუ აქ უცხოურ დეპოზიტებში დოლარის წილი 82 თითქმის 83%-ია, 82.9, ხოლო ევროსი ჩემო ბატონო 15.6%. აი ეს წერია გასაგებად სრულად და დეტალებში ეროვნული ბანკის შემდგომ თემებში. შემდგომ თემებიდან კი რომან კაკულია კომიტეტის თავმჯდომარე, ვინც მასპინძლობს ეროვნულ ბანკს და თბc ბანკის მესვეურებს, სხვა დაინტერესებულ პირებთან, მის კოლეგებთან თუ გარე პირებთან ერთად ის მათ უმასპინძლებს დღეს 12 საათზე. იგი მიიჩნევს, რომ ციტირებ ბატონ რომანს, რომ ეს არ არის თავის არიდება კობა გვენეტაძის და ეროვნული ბანკის მხრიდან გადაწყვეტილება, რომ არ მივიდნენ კომიტეტზე, რაც იქ არის მოყვანილი ეროვნული ბანკის განცხადებაში თავის არიდება არ არის და რეალურად პირველი არგუმენტი ის არის, რომ შეიძლება დაპირისპირების სცენარის დადგმა ეროვნულ ბანკსა და მისი რეგულირების ქვეშ მყოფ ინსტიტუტებს შორის არ იყოს კარგი. რაც შეეხება მეორე არგუმენტს, რეგულაციების შედეგების გასაანალიზებლად ეროვნულ ბანკს სჭირდება დრო. აქაც შეიძლება ვადის მიცემაზე მსჯელობა, აღნიშნავს ბატონი რომან კაკულია. მეც იმდენ რამეში ვეთანხმები ბატონ რომან კაკულიას და რომ მგონი ახთა ახლა ყველას ოცნება და ვეთანხმები ოცნების წარმომადგენლებს, რომ ჯანდაბას ამაში დაგეთანხმებით, მაგრამ სწორი ხალხი მაინც დავიბაროთ ინფორმაციის გასაგებად. თუ გვაინტერესებს რეალურად რაც მოხდა tbc ბანკთან დაკავშირებით. და ეს არის ფინანსური მონიტორინგის სამსახური, ეროვნული ბანკი, ცალსახად და ეს ასევე არის საქართველოს მთავარი პროკურატურა. ამასობაში საპენსიო სააგენტო საინვესტიციო საბჭოს შესარჩევი კომისია დაკომპლექტდა საქართველოს ეროვნულმა ბანკმა შესარჩევი კომისიის დამოუკიდებელ წევრად BDO-ს მმართველი პარტნიორი ზურაბ ლალაძაშვილი წარადგინა. კომისიის შემადგენლობაში ასევე შედიან ეკონომიკის, ფინანსთა და ჯანდაცვის მინისტრები, ასევე პარლამენტის წევრები ირაკლი კობზანაძე, აკაკი ზოიძე, ზურაბ ჭიაბერაშვილი. საინვესტიციო საბჭოს დაკომპლექტება შეგახსენებთ, რომ ამ დრომდე არ არის დაწყებული. მიზეზი კი იყო, რომ საბჭოს შესარჩევი კომისია შეკრებილი არ იყო. სანამ საინვესტიციო საბჭო არ ჩამოყალიბდება, მანამდე საპენსიო ფონდში აკუმულირებული თანხების არც ინვესტირება ხდება, რადგან ამ საკითხზე გადაწყვეტილებებს სწორედ საინვესტიციო საბჭო იღებს. ეს გადაწყვეტილება, რომელიც კონკრეტულ პერსონალებს უკავშირდება, უდაო წინგადადგმული ნაბიჯია, გულისხმობ ამ პირებს, საკმაოდ დისკრედიტირებული პროცესის გამოსასწორებლად, რასაც საპენსიო რეფორმას ვეძახით, ეს გაზრდის ცალსახად ნდობას პროცესის მიმართ, როგორც მთლიანად ბიზნეს საზოგადოებაში, ასევე პროცესის ყველა მონაწილესი. კიდევ ერთი თემა, მარჯვენა საჭიანი ჰიბრიდული ავტომობილების აქციზის განაკვეთთან დაკავშირებული შეღავათები შესაძლოა გაუქმდეს. კანონმდებლობაში დაგეგმილი ცვლილებები პარლამენტის ზარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის სხდომაზე დეპუტატებს ამ კანონპროექტის ერთ-ერთმა ინიციატორმა, პარლამენტარმა ნინო წილოსანმა გააცნო. პროექტით გათვალისწინებულია, რომ მარჯვენა საჭიანი ჰიბრიდული ავტომობილებისთვის გამოანგარიშებული აქციზის გადასახადი 60%-ის ნაცვლად 20%-ით შემცირდება, შესაბამისად მისი დამტკიცების შემთხვევაში ამ ავტომობილების სააქციზო მოსაკრებელი 40%-ით ყველა შემთხვევაში გაიზრდება. იდეაში ეს სწორი გადაწყვეტილებაა, რადგან ამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ ავტომობილის ფასზე, მის ხელმისაწვდომობაზე. ფაქტია, რომ მობილურ ტელეფონებთან ერთად მარჯვენა საჭიანი ავტომობილების მასიური შემოყვანა საგზაო მოძრაობისთვის, მძღოლებისთვის და ქვეითებისთვის, სხვა მძღოლებისთვის არის სერიოზული პრობლემა. ისევე როგორც კიდევ ერთხელ გითხარით, თავად მძღოლებისთვის და ეხლა ნუ გაბრაზდებით, ეს არის რეალობა, რომელზეც უნდა ვისაუბროთ, ამიტომაც ალბათ ესეთი გამოსავალი რომელიც იდეაში აღარ არის შუალედური, არამედ შეთავაზებულია უკვე ოფიციალურად, ალბათ სწორიც არის პარლამენტარის მხრიდან. ისე ნინოს ამ ინიციატივაზე გამახსენდა, იცოდით თუ არა, რეკორდული 2018 წელი ავტოსაგზაო შემთხვევებისთვის დაჯარიმების კუთხით
ერთგვარად სატვირალის რომ არის. მოკლედ, გარდა იმისა, რომ საქართველოს მასშტაბით 2,372,855 საჯარიმო ქვითარია გამოწერილი. კი ბატონო, მიღებულია, მე მაპატიეთ, მაგრამ ტელეფონზე საუბრისთვის საჭესთან, ну, ხა გარდა სპეციალური სისტემებისა, რომელიც პირდაპირ კავშირს უზრუნველყოფს ავტომობილებში, გულისხმობ My Car და სხვა Bluetooth სისტემები, რა ვიცი, მინიმუმ 1000 ლარიან ჯარიმა შემოვიღებდი, რადგან სხვანაირად არაფერი გვეშველება ისევე როგორც გვერდზე. ხო და ამ თემას რო დავანებოთ თავი, თუ იცით, რამდენი ჯარიმა გამოიწერა შარშან ამ 2,372,000-დან გარემოს ანუ გამონაბოლქვზე ავტომობილებიდან. მთელი 2018 წლის განმავლობაში თუ გამოიცნოთ, შანსიც არ გაქვთ. 6 სულ 6 და ყველა არის დედაქალაქში გამოწერილი. აი ამ დროში ვართ რა. კარგი, გადავედით კიდევ ამბებზე tbc ბანკის დამფუძნებლების გარშემო განვითარებულ მოვლენებზე და ბანკის მენეჯმენტის გადაწყვეტილებებზე კომენტარებს არ ერიდებიან უკვე საქართველოს მთავრობის წევრები. ფინანსთა მინისტრი მამუკა ხაზარაძის ბანკის მენეჯმენტიდან გასვლის შემდეგ ბანკის პრობლემას მოგვარებულად მიიჩნევს. მშვიდობის ხიდის დასუფთავებისთვის თბილისის მერია 315,647 ლარს დახარჯავს. მიმდინარე წლის დასაწყისიდან თებერვლის 15-მდე პერიოდში კი დედაქალაქში მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლის მშენებლობისთვის 67 ნემართვა არის გაცემული. ესე ვართ ამოქოქილები, პროლოგი პრინციპში არის უკვე ჩემი ნაწილი ყოველ შემთხვევაში დასრულებული, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ საქმიანი დილას საპროლოგო ნაწილი ამოწურულია, ვინ თუ არა ანა ლაპიაშვილი შეავსებს. ეხლა ძალიან საინტერესო ამბების კოლაჟით ამას ყოველთვის ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის. გიორგი მიესალმებით ჩვენს მოყურებელს, ფოტოშორის მრავალფეროვანში, თუმცა რა თქმა უნდა ვერ ავსდებით tbc ბანკთან დაკავშირებულ კომენტარებს, რომელიც გუშინაც აქტუალურია. თუმცა იქამდე ვიდრე ამ თემაზე გადავიდოდეთ, მინდა გითხრათ, რომ გერმანიაში საქართველოსთან ჩასვლა და სამუშაოს მოძიება ყველა მაღალკვალიფიციურ პირს შეეძლება. გერმანიის მთავრობის მიერ პარლამენტს წარადგინა კანონპროექტი, რომლის თანახმადაც სავარაუდოდ ამ წლის ბოლომდე ყველა მაღალკვალიფიციურ პროფესიონალს გერმანიაში საქართველოსთან ჩასვლა და სამუშაოს მოძიება კანონმდებლობის შესაბამისად შეეძლება. ამასთან დაკავშირებით საქართველოში გერმანიის საელჩოს ეკონომიკის და სამართლის განყოფილების უფროსმა ისაუბრა. როგორც იან ბიტნერმი ამბობს, ამჟამად გარკვეული პროფესიის ადამიანებს, სპეციალისტებს, რომელთაც უმაღლესი განათლება აქვთ მიღებული, შეუძლიათ გერმანიის სამუშაო ბაზარზე დასაქმდნენ და მათი რაოდენობა კანონით შეზღუდული არ არის. იან ბიტნერის ინფორმაციით, გერმანიაში დასაქმება მაგალითად საინფორმაციო ტექნოლოგიებს სპეციალისტებს, ზარეულებსა და სხვა პროფესიების მქონე წარმომადგენლებს დღეს უკვე შეუძლიათ, რომლებიც მაღალი კვალიფიკაციის არიან, თუმცა სხვა დანარჩენთან დაკავშირებით, როგორც გითხარით, შესაბამისი საკანონმდებლო წინადადება ბუნდესტაგს წარუდგინეს. 2021 წლიდან წყლის ტარიფი არასაყოფაცხოვრებო და საყოფაცხოვრებო მომხმარებლებისათვის გათანაბრდება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ წყლის საფასური გაიზრდება. მცემეკის წევრის გიორგი ფანგანის განმარტებით, ტარიფების ცვლილებას ელექტროენერგეტიკის და ბუნებრივი გაზის შესახებ კანონში ცვლილება გამოიწვევს და ის ორივე სახის მომხმარებლებისათვის ტარიფს 1 ლარის ფარგლებში დაადგენს. ამჟამად საყოფაცხოვრებო მომხმარებლებისათვის წყალმომარაგების მომსახურების ტარიფი 1 კუბურ მეტრზე 32 თეთრია, ხოლო არასაყოფაცხოვრებო მომხმარებლებისათვის 4 ლარს და 40 ცენტს შეადგენს. ფანგანი ამბობს, რომ დღეისთვის არასაყოფაცხოვრებო ტარიფი ასუბსიდირებს საყოფაცხოვრებო მომხმარებლებს, რის გამოც ტარიფებს შორის მნიშვნელოვანი სხვაობა ფიქსირდება. ეროვნული ბანკი თიბისის საქმეზე პარლამენტში აღარ მიდის. ამის შესახებ ეროვნული ბანკის მიერ გავრცელებულ განცხადებაშია ნათქვამი. ბანკი ამ განცხადებაში აღნიშნავს, რომ საქართველოს ეროვნული ბანკი საქმიანობას მაქსიმალური გამჭვირვალობით წარმართავს და კანონმდებლობისა და რეგლამენტის თანახმად ყოველთვის პასუხობს საკანონმდებლო ორგანოს შეკითხვებს, თუმცა კომერციული საიდუმლოს დაცვის პრინციპის და ბაზარზე რეგულატორის როლის მნიშვნელობის გათვალისწინებით, რომელიმე კონკრეტულ ბანკთან დაკავშირებული საზედამხედველო ზომების განხილვა მიზანშეწონილად არ
არ მიაჩნიათ. ამგვარი დისკუსიებით შესაძლოა ზიანი მიადგეს საფინანსო სექტორის წარმომადგენლებს. საკანონმდებლო ორგანოში არ მისვლის არგუმენტებს შორის განცხადებაში ეროვნული ბანკი მიუთითებს იმასაც, რომ TBC ბანკი წყვეტს სასამართლო დავებს ეროვნული ბანკის წინააღმდეგ და იზიარებს ეროვნული ბანკის მხრიდან დაწესებულ მოთხოვნებს. იმავე დღეს ეროვნულმა ბანკმა გამოაქვეყნა ამ საქმესთან დაკავშირებული დამატებითი დეტალები, რომელიც ეროვნული ბანკის მიმართ არსებულ ყველა კითხვას მაქსიმალურად პასუხობს, აღნიშნავს სები განცხადებაში და მიუთითებს, რომ მარეგულირებლის მიერ გამოყენებული საზედამხედველო ზომების განხილვა მით უმეტეს მას შემდეგ, რაც თავად ეს სუბიექტი ამ ღონისძიებებს დაეთანხმა დარგის სპეციფიკის და სების პასუხისმგებლობის გათვალისწინებით არა მიზანშეწონილად მიაჩნიათ. ამავე დროს უნდა აღვნიშნოთ, რომ დღეს საკანონმდებლო ორგანოში 12 საათზე მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძე ელოდებიან, რომლებიც დეპუტატების შეკითხვებს უპასუხებენ. TBC ბანკის თემა აქტუალობას არ კარგავს არა მხოლოდ უშუალოდ ამ საქმეში მონაწილე პირებისგან, მიუხედავად იმისა, რომ მინისტრების მთავრობის წევრების გარკვეული ნაწილი მიიჩნევს, რომ საკითხი მოგვარებულია, ამ თემაზე შეკითხვები თავისთავად ისევ არსებობს, რომელზე პასუხებიც არ გვაქვს. ხელისუფლების წარმომადგენლებს კი უწევთ დროდადრო კომენტარები აკეთონ. ერთ-ერთი ასეთი მაღალჩინოსანი, რომთან დაკავშირებითაც ჩვენ კითხვა დავსვით, ფიქრობს, რომ TBC საკითხი მოგვარებულია, ეს კი ფინანსთა მინისტრი ბანო მაჭავარიანია. ის ასევე გამორიცხავს, რომ თიბისის გარშემო არსებული მოვლენები დააზარალებს ანაკლიის სპორტს, რომელიც საეთაშორისო სარეიტინგო კომპანია ფიჩის ანგარიშიც მოხდა, როგორც მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტი. ფინანსთა მინისტრი მაგალითად დარწმუნებულია, რომ ანაკლიასთან დაკავშირებული ყველა არსებული თუ პოტენციური ინვესტორის გადაწყვეტილება იქნება მხოლოდ დაფუძნებული იმაზე, თუ რამდენად მომგებიანი და მიზანშეწონილია ეს პროექტი. გამორიცხული ამ ორი მოვლენის ერთმანეთთან კავშირში დაკავშირება, ეს თქვა ეგრეთ წოდებული TBC-თან დაკავშირებული კითხვის ნიჭები, რომლებიც მოგვერდა და ის არ იყო TBC-თან დაკავშირებული, სხვა რაღაც კონკრეტულ ტრანზაქციაზე კითხვები. მე მგონი მოგვარებულია TBC-ს ჯარიმა გადაიხადა ეროვნული ბანკის მოთხოვნები სულად დაკმაყოფილდა და თქვენ რომ ნახოთ ლონდონის საფონდო ბირჟაზე რა მოხდა, ნახავთ, რომ TBC-ის აქციები არათუ დაუბრუნდა ნიშნულს, თავდაპირველ ნიშნულს, არამედ უფრო გაიზარდა. ეს კიდევ ერთხელ დადასტურებს, რომ ეს ინსტიტუცია არის მხარი. საინტერესოა ისიც, რომ ფინანსთა მინისტრი უარყოფს ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ მამუკა ხაზარაძეს TBC-ის დამფუძნებელს მასთან შეხვედრის მცდელობა ჰქონდა, რაც შეეხება ეკონომიკის მინისტრის პოზიციას, გიორგი ქობულია გამორიცხავს, რომ TBC-ის საქმე TBC ჯგუფის ხელში ჩაგდებასთან იყოს დაკავშირებული. ფიჩის რეიტინგის მომატება, ეს არის კიდევ ერთი ფაქტი, რომელიც მეტყველებს იმაზე, რომ საერთაშორისო საინვესტიციო საზოგადოება უფრო და უფრო პოზიტიურად უყურებს საქართველოს. მე მგონი ეს ფიჩის რეიტინგის მომატება აგრეთვე იმოქმედებს ანაკლიის სპორტსაც, იმიტომ რომ ანაკლიის სპორტსაც უფრო გაუადვილდება იმ დაფინანსების მიღება, რომელიც საჭირო ამ პროექტის შესრულებისთვის. მე გასაგებია ჩემთვის რა თქმა უნდა, რომ TBC-ის საქმე და დღევანდელი ლაპარაკი ამ თემაზე არავის არ გვარგებს. ეს არ არის კარგი. მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის მიერ ბანკის დატოვების შემდეგ პირველი სატელევიზიო კომენტარი გუშინ ბანკების ასოციაციის ხელმძღვანელმაც გააკეთა. ის ამბობს, რომ TBC ბანკიდან ხაზარაძე ჯაფარიძის წასვლა მათი მხრიდან სწორი გადაწყვეტილება იყო. კითხვაზე აჩენს თუ არა დამატებით კითხვებს ის ფაქტი, რატომ დაინტერესდა ეროვნული ბანკი და ფინანსური მონიტორინგის სამსახური 11 წლის წინანდელი ტრანზაქციით. ამაზე ალექსანდრე ძნელაძე პასუხობს, რომ ეს არის კითხვა, რომელსაც პასუხი აუცილებლად უნდა გაეცეს. ეს გადაწყვეტილება იყო ალბათ ერთ-ერთი ყველაზე სწორი გადაწყვეტილება, რომ გაიმიჯნა ბანკი და გაიმიჯნა მისი აქციონერი ამ კონკრეტულ შემთხვევაში და ეს მოხდა კეთილინების გამოხატვით ინვესტორების მხრიდან და დღის მდგომარეობით, როგორც აქამდეც ვაცხადებდით და დღის მდგომარეობითაც როგორც გრძელდება, TBC ბანკი აგრძელებს ფუნქციონირებას და არანაირი საფრთხე მის წინაშე არ დგას. საქართველოს კაპიტალი 2019 წელს განათლების სექტორში 70 მილიონი ლარის დაბანდებას აანონსებს. 2019 წლის საინვესტიციო გეგმაში განათლება, განახლებადი ენერგიის ათვისების შემდეგ მეორე ადგილს იკავებს, სადაც CGO მასშტაბური ინვესტიციის განხორციელებას გეგმავს. 2018-22 წლებში ჯგუფი ჯამში 140 მილიონი ლარის დახარჯვას გეგმავს. ამ მიმართულებით აქედან 6 მილიონი 100.000 უკვე დახარჯა კერძო სკოლების განვითარებისათვის მიწების შესაძენად. კომპანიამ 2018
წლის წლიურ ანგარიში დაადასტურა ადრე გაჟღერებული გეგმა, რომ კერძო სკოლების განვითარებას გეგმავდა, სადაც 2025 წლისათვის 30,000 მოსწავლის მობილიზება მოხდება. თბილისში მდებარე მშვიდობის ხიდის მოვლა პატრონობის მომსახურების შესყიდვისათვის ტენდერი გამოცხადა. სატენდერო პირობების თანახმად კი წელდებების მიღება 3 მარტს დაიწყება და 6 მარტს დასრულდება. სავარაუდო ღირებულება ამისი იქნება 315,647 ლარი. მომსახურების მიწოდების ვადად ხელშეკრულების გაფორმებიდან, ანუ 19 აპრილიდან 2019 წლის 31 დეკემბრის ჩათვლით პერიოდია განსაზღვრული. როგორც სატენდერო დოკუმენტაციაში აღნიშნული, მიმწოდებელმა ასე უნდა თვალისწინოს ის, რომ ყველა ძირითადი ელექტრონული და პროგრამული მოწყობილობები კონკრეტულად მშვიდობის ხიდის პროექტისათვის უნდა იყოს დამზადებული და ის არ არის სერიულ წარმოებაში. აქედან გამომდინარე, სათადარიგო ნაწილების მოძიება თავსებადობის პრინციპის გათვალისწინებით უნდა განხორციელდეს და შესაბამისად საბოლოო თარიღი, ანუ 31 დეკემბერი ამ პირობის შესრულების არ გადაიხედება. მშრალი ხიდის, ანუ ზაარბრუკენის ხიდის დედანისა და 9 მარტის ბაღების სარეაბილიტაციო სამუშაოებზე გამოცხადებულ ტენდერში გამარჯვებული კი უკვე ცნობილია. ამ ტენდერიდან ირკვევა, რომ ხელშეკრულების მომზადების სამუშაოები მიმდინარეობს უკვე. სატენდერო კომისიის გადაწყვეტილებით სამუშაოებს ამხანაგობა დაგის CS-ი განახორციელებს. მის გარდა ტენდერში მონაწილეობდა მშრალი ხიდიც, თუმცა მის მიერ შეთავაზებული თანხა დაგი CS-ის თანხას აღემატებოდა. შესაბამისად, კომპანიამ ვერ მოახერხა წარმატების მიღწევა. მშრალი ხიდის სამუშაოების შესასრულებლად 9,799,997 ლარი დაასახელა, ხოლო ამხანაგობა დაგის CS-ის მიერ 9,979,520 ლარი არის მოთხოვილი. გამარჯვებული სწორედ შესაბამისად დაგი გახდა. თქვენ ახლა კადრში ხედავთ იმ ვიზუალურ მასალას, რომელიც თბილისის მერიის ინფორმაციით სწორედ ამ ტერიტორიაზე ცვლილებების შედეგად უნდა მივიღოთ. 2019 წლის 1 იანვრიდან 15 თებერვლის ჩათვლით კი თბილისში მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლის მშენებლობისათვის 67 ნებართვა გაიცა. 2018 წელს ეს მონაცემი 593 იყო. ყველაზე მეტი 683 ნებართვა 2017 წელს არის გაცემული. თბილისის მერიის არქიტექტურის სამსახურის ინფორმაციით 2017-დან 2019 წლის 15 თებერვლის ჩათვლით დედაქალაქში მხოლოდ მრავალბინიანი საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობისათვის არქიტექტურის სამსახურმა 1343 ნებართვა გასცა, რაც შეეხება თბილისის იმ რაიონებს, სადაც არქიტექტურული სამუშაოების განხორციელებისათვის ნებართვების მისაღებად მერიას ყველაზე ხშირად მიმართავენ, მათ შორის მოწინავე პოზიციებს საბურთალო და ვაკე იკავებს. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ნაწილობრივ ნალექთინი და ნაწილობრივად მშრალი დღე გველოდება საქართველოს მასშტაბით. გარემოს ეროვნული სააგენტო ამბობს, რომ საქართველოში დღევანდელი დღე განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან მოქმედი შედარებით თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით ამედის ხრი. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში კი იქნება ნალექი მაღალმთაში მოთოვს კიდეც. საქართველოში ზოგან დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს. სოხუმში მაგალითად იწვიმებს და 8 გრადუსი იქნება, 9 გრადუსი ელოდებიან ბათუმში, სადაც ასევე წვიმაა მოსალოდნელი. ქობულეთში, ქუთაისში, ზუგდიდში და ანაკლიაში, ისევე როგორც ოზურგეთში იწვიმებს და ძირითადად 8 და 9 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმალური ტემპერატურა. ონში თოვლჭყაპია ნავარაუდები და 4 გრადუსამდე გათბება მხოლოდ ჰაერი, გორში შესაძლოა იყოს მცირე წვიმა და მაქსიმალური ტემპერატურა 9 გრადუსი იქნება, ცხინვალშიც მცირე წვიმას და 8 გრადუსს ვარაუდობენ. მარნეულში უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე და მაქსიმალური ტემპერატურა 8 გრადუსი იქნება, რუსთავში 9 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ახალციხესა და ბორჯომში 7 გრადუსი იქნება და უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე. ბაკურიანში 3 გრადუსი დაფიქსირდება, ახალქალაქშიც 3 გრადუსამდე გათბება ჰაერი, სტეფანწმინდაში კი მცირე თოვლს ელოდებიან და მაქსიმალური ტემპერატურა 1 გრადუსი იქნება. თელავში 10 გრადუსამდე გათბება დღის განმავლობაში ჰაერი და რაც შეეხება დედაქალაქს, რო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს თბილისში, შესაძლოა იყოს
მცირე წვიმაც. დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს და მაქსიმალური ტემპერატურა 9 გრადუსი იქნება. შენ თუ იცი? ჩემს ბავშვობაში. ის ბავშვობაში უკვე არ ვიცი. უკვე არ ვიცი. ეგეც მართალია. მოკლედ, როცა სატელევიზიო ეკრანს ჯერ კიდევ ცისფერს ეძახდნენ, ჯერ კიდევ ნამდვილი კორიფეები იყვნენ ტელესტუდიებში და ჯერ კიდევ მაშინ არავის აღიზიანებდა არც სიტყვა ცისფერი და არც ეკრანი. მოკლედ, ამინდის პროგნოზის შემდეგ თუ მანამდე ეს კი ზუსტად ნამდვილად აღარ მახსოვს, საინფორმაციო გამოშვებებში ყოველთვის იყო მცირედი სპორტული მიმოხილვა. დღეს გადაცემების სპორტზე ჩვენი მარეგულირებელი კანონმდებლობიდან გამომდინარე, ამის ერთ-ერთი ყველაზე შემოსავლიანი წყარო გახდა ტელევიზიებისთვის. მინდა გითხრათ რეიტინგულიც ხალხი მონატრებულია სპორტულ ამბებს და მიღწევებს და ამიტომაც არის დომინაციაში სპორტული გადაცემები, გენებავთ სილქ უნივერსალი, რომელიც ძალიან მაგრად იკოქება და სუპერნიჭიერი გუნდის მიერ, მე მათაც წარმატებებს უსურვებ. ხო და სპორტი ვახსენე და ერთი ამბავი მინდა გაგიზიაროთ. ადრე რომ მოგიყევით ქუთაისელ ჰოკეისტთა გუნდზე, არაჩვეულებრივი გოგონების გუნდზე, ხო და მოდი ვნახოთ რადიო თავისუფლების მიერ მომზადებული ვიდეო რეპორტაჟი მათ შესახებ. შემოვედი ჰოკეიში. მეგონა რომ ეს სპორტი მხოლოდ ბიჭებისთვის იყო. მაგრამ ჰოკეი როგორც კი გავიცანი, ასე რომ ვთქვათ, აღმოვაჩინე რომ თურმე ქალებსაც შეძლებიათ ეს თამაში და ამიტომ ძალიან მომეწონა. გოგონებიც მშვენიერები არიან ჰოკეის ფორმებში და რა ვიცი, მშვენივრად გავართეთ თავი და ყველანი კარგად ვთამაშობთ. წელი შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი საუკეთესო იყო ჩვენი ჰოკეის ისტორიაში. ასეთი შედეგი ჩვენ არ გქონია ეს ევროპულ სარგებლზე. რამოდენიმე წლის უკან მერიამ გამოგვიყო ტერიტორია მოსავე ახალგაზრდობის პარკის მიმდებარე ტერიტორიაზე, რომელიც ამ თვეში არის აიპის ბალანსზე, მაგრამ კერძოდ ჰოკეისთვის არის განსაზღვრული და გვინდა რომ ავაშენოთ ჰოკეის სტადიონი თუ კეთილდება იქნება, რა თქმა უნდა, ქალაქის განმავლობის და მთავრობის. მოკლედ ჰოკეის თქალთა გუნდი ქუთაისი ინდორ საუბარია ინდორ ანუ დარბაზის ევროპის საკლუბო ჩემპიონატის ჩელენჯერის მეორე ადგილის მფლობელი გახდა, მაგრამ ესეც რომ მოგიყვეთ, ჩემპიონატი სერბეთის დედაქალაქში ბელგრადში მიმდინარეობდა. ქუთაისის გუნდმა გათამაშების ქვეჯგუფის 3 შეხვედრა 15 ქულით მოიგო, პირველ ადგილზეც გავიდა, თუმცა ფინალურ დაპირისპირებაში ქუთაისი დანიის კოპენჰაგენთან დამარცხდა. ჩემპიონ კოპენჰაგენთან. დანიის ჩემპიონ კოპენჰაგენთან დამარცხდა. ანა მორირამ დაიმახსოვრა დღევანდელი ეთერიდან, ეს არის ჩემი ბავშვობა და დანიის კოპენჰაგენი და მიხარია რომ დანიიდანაც გვიყურებენ ახლა. ხოლო ჩემპიონებთან მარცხდებიან. ხოლო ჩემპიონებთან. ყოველ შემთხვევაში წარმატებები ჩვენს გოგონებს, წარმატებები მათ მესვეურებს, ბატონ თევდორაძის ყველას უღრმესი მადლობა ესეთი თავდადებისთვის. ისე ამ გახსენებაზე სპორტი და ამინდი რომ სრულდებოდა ჩემს ბავშვობაში, მე უკვე სხვა რამე იწყებოდა და ეს სარეკლამო ბლოკი სულ არ იყო. იმიტომ რომ მაშინ რეკლამა უბრალოდ ძალიან მილევად რეჟიმში იყო, თითქმის არც არსებობდა. მოკლედ ჩვენ კი სხვა გზა არ აქვს რომ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით აუცილებლად სხვა ამბებით და სტუმრებთან ერთად, თუმცა მანამდე დატკბით საქმიანი დილის დღევანდელი ვიდეო ანონსი. დაბადროებით, მალე ვიქნებით კვლავ თქვენთან ერთად. დარჩით და უყურეთ საქმიანი დილას.
საბანკო სფეროდა ინოვაციები, ტრადიციული ბანკინგი და ელექტრონული ფინანსები გაქრება თუ რა გაღალდის ფული მომდევნო წლებში ამაზე აქტიური მსჯელობა და ანალიზი მიდის, თუმცა კონკრეტულ პასუხს ვიდრე ვინმე იპოვიდეს თავისი არგუმენტებით ქართული საბანკო სფერო ერთი ნაბიჯით მსჯელობას უსწრებს. თბილისი მობაილბანკს ინოვაციური ფუნქცია ხმოვანი ასისტენტი დაემატა, ეს კი იმას ნიშნავს, რომ მობაილბანკინგის საშუალებით თანხის გადარიცხვა უკვე ხმოვანი ასისტენტის დახმარებით არის შესაძლებელი. Მოკლედ, ჩვენ კი გავასწარით ცოტა მოვლენებს დაახლოებით 9 საათის 40 წუთის წინ, როცა შემოგთავაზეთ ეს არაჩვეულებრივი მოკლე ფილმი მობაილ ასისტენტთან დაკავშირებით, თუმცა თემა არის ჯამში ძალიან მარტივად. იღებთ ტელეფონს, ირჩევთ ხმოვანი ასისტენტის სიმბოლოს და ესაუბრებით მას. დავალებას აძლევთ smartphone-ს, აი მაგალითად, გადარიცხე 10 ლარი ბექა შარაშიძესთან. ხო და კონკრეტულ ადრესატსაც უთითებთ, რა თქმა უნდა, ეხლა ამიტომ შევარჩიეთ ჩვენი ესეთი გამორჩეული ექსპერტი და მოაზროვნე. ხო და ეს ახალი ფუნქცია TBC-ს ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით მომუშავე. ჩემთვის ასევე ერთ-ერთ გამორჩეულ ქართულ კომპანიასთან, პულსარ AI-სთან ერთად შექმნა. მოდი, როგორ მუშაობს აპლიკაცია, რა უპირატესობები აქვს ზოგადად ხმოვან ბანკინგს, ამაზე ვისაუბროთ უკვე სტუმრებთან ერთად. დილიდან გვერდს გვიმშვენებენ TBC ბანკის ციფრული ბანკინგის განვითარების მენეჯერი გიორგი ვახტანგიშვილი და ასევე ჩვენთან ერთად არის დაჩიჭოლაძე, პულსარ AI-ის აღმასრულებელი დირექტორი. გამშვიდობის მეგობრებო. მოგესალმებით. აი მე კორექცია ხო არა გვაქვს შესავალთან დაკავშირებით. ფილმს ვერ ნახმა, იმ ფილმით ყველა დადგმა, მე მგონი საქართველოში ძალიან მაგარი რამ გამოვიდა რა, ძალიან. საიდან შეირჩა ეს პერსონაჟი? აი ყველაფერს მოფიქრება უნდა რა. ბატონი რობერტი რეალურად 27 წელია უკვე პროლი არტისტია, ამ საქმეს აკეთებს და საბედნიეროდ ჩვენმა რეჟისორმა რომელსაც ეს ვიდეორგოლი გადაიღეს, იცნობდნენ ამ ადამიანს და შემდეგ უკვე გააცნეს მთელ საქართველოსაც. ნუ ამ მართლა ცოტა ემოციური გამოვიდა, თან მთელი 27 წლის ისტორია და ერთი არის რომ კორიფე არის თავისი საქმის და მეორე ესეთი პერსონაჟი არის ნამდვილად გამორჩეული თვითონ იდეასთან ერთად. მაგრამ საიდან გაჩნდა იდეა რომ იმის გათვალისწინებით რომ ძალიან მარტივია დღეს მობაილ ბანკინგის სარგებლობა, სულ რაღაც ორჯერ ღილაკის დაჭერა შეგიძლია ძალიან მნიშვნელოვანი ოპერაცია გააკეთო, მათ შორის უზრუნველყო ის რომ ავტომატურ რეჟიმში იხდიდა გადასახადებს რომელიც ყოველთვის რუტინად არის ქცეული, მაგრამ კიდევ უფრო გამარტივებაზე რომ ესაუბრო smartphones რომელსაც დაავალებ რაღაცების გაკეთებას. რატომ გააწყოთ რომ ამ მიმართულებით წასულიყავთ? რა საჭიროება იდგა საერთოდ რომ ორჯერ ღილაკზე დაჭერის ნაცვლად შეიძლება დიალოგით შესულოს რაღაცა დავალებები? კი, ზოგადად TBC-ისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ფინანსური სერვისები მოხმარებლებისთვის გახდეს ძალიან ხელმისაწვდომი. მიუხედავად იმისა რომ ეს გადარიცხვის პროცესი უკვე ძალიან მარტივი იყო, ჩვენ ვიფიქრეთ რომ რა შეგვიძლია კიდევ უფრო მაგარი გავაკეთოთ. და ამით მივედით რომ მოდი გავაკეთოთ ხმოვანი ასისტენტი, რომელზეც იმედები დავამყარეთ, საკმაოდ რთული ამოცანაა სხვათა შორის. გავაკეთეთ და დღეს მაგალითად გადარიცხვის პროცესი დაახლოებით 4-ჯერ უფრო სწრაფია, ვიდრე აქამდე მარტივად შესაძლებელი იყო, მაგრამ 4-ჯერ უფრო ჩქარე უკვე ხმოვანი ასისტენტის დახმარებით შესაძლებელია რომ თანხა გადავრიცხოთ. ჩვენ ვფიქრობთ რომ ამას ექნება კიდევ ძალიან დიდი განვითარება, გარდა სხვასთან გადარიცხვისა, ისწავლის ხმოვანი ასისტენტი კიდევ ბევრ რამეს, მეტი შესაძლებლობა ექნება და ვფიქრობთ რომ რაღაც ეტაპზე ეს ხმა კომუნიკაცია არის ის ეტაპი, როცა უკვე ხელიდან გადადიხარ და სხვა შემდეგი ეტაპია, როცა უკვე ციფრულ ტექნოლოგიების მოხმარება შეიძლება უკვე ხმით. როგორც არის Apple-ის ასისტენტია თუ Google-ის ასისტენტი და დღეს სოფლიოს საიტიანიც მიდის, ჩვენც გვინდოდა რომ მსგავსი, ასე ვთქვათ, TBC-ის ასისტენტი გაგვეჩინა მობაილ ბანკში, რომელიც დახმარებას გაუწევდა ჩვენს მომხმარებლებს. ეს რომელიმე ბანკს მსოფლიოში მსგავსი პროდუქტი გამოყენებული აქვს და გინდათ რომ რაღაცა ამ მოდელს ხო ამ მოდელს გაყოლოდეთ? კი, სხვათა შორის ჩემი აზრით საკმაოდ მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ ფაქტორია ეს თვითონ საბანკო ქართულ საბანკო სფეროში, რადგან TBC ბანკი ამ ხმოვანი ასისტენტის შექმნით გება მსოფლიოს მასშტაბით ისეთი ბანკების გვერდით როგორიც არის Bank of America, Wells Fargo, Eli და ასე შემდეგ. და მეორე მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია რომ როცა ქართულენოვანი პირველი ხმოვანი ასისტენტი შევქმნით, ამით ძალიან ვეხმარებით რომ ქართული ენის განვითარება ციფრულ სამყაროში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რადგან ეს ყველაფერი ტექნოლოგია, რაც გამოვიყენეთ ხმოვანი ასისტენტის შესაქმნელად, ეს არის ხელოვნური ინტელექტის ალგორითმები, მანქანური სწავლების მიდგომები და ბუნებრივი ენის დამუშავების მეთოდები. ეს არის ასე ვთქვათ ქართული ენის გარშემო შექმნილი ასე ვთქვათ ტექნოლოგიები, რომელიც გამოიყენება ხმოვანი ასისტენტისთვის. ოკეი, დაისახეთ მიზანი, დავალება განსაზღვრული იყო და არჩიეთ შესაბამისად კომპანია, რომელიც არჩიეთ და TBC-სთან ისეც აქტიურად
თანამშრომელს. რა დავალება მიიღო პულსარმა და რა გადაწყვეტის თქვათ გამოწვევების წინაშე იდექით, და თქვენთან უნდა დავაზუსტო, ხმა ინდივიდუალურია თავისთავად, მაგრამ ამის ბანკის შექმნას ალბათ ჭირდება რაღაცა ინფორმაციის მოცვა, პირველ ეტაპზე გავლა რეგისტრაციის და ასე შემდეგ. ხა ჩემი ხმა შეიძლება ინდივიდუალურია და სხვებმა იციან, მაგრამ ალბათ არ იცის ჯერ ხო ხელოვნება ინტელექტუალურია. შემთხვევაში ჩვენ ზოგადად ხმოვან ასისტენტზე მუშაობა დავიწყეთ დაახლოებით წელიწადნახევრის წინ თვითონ ტექნოლოგიაზე და tbc-ისთან ერთად ამ კონკრეტულ გადაწყვეტილებაზე რომ მობაილბანკში ჩაგვედო ხმოვანი ასისტენტი დავიწყეთ დაახლოებით 6 თვის წინ მუშაობა და პროცესი რომელიც დაიწყო წელიწადნახევრის წინ დაიწყო იმით რომ პირველ რიგში მოვაგროვეთ ძალიან ბევრი ჩანაწერი რომლის ტრანსკრიფციაც უნდა გაკეთებულიყო და შემდეგ ამ მონაცემების საფუძველზე დავატრენინგეთ ამ მუშაობა დაწყებული გქონდათ მსგავს? ანუ რეალურად თვითონ ტექნოლოგიაზე დაწყებული გქონდა მუშაობა, იმიტომ რომ ძალიან ხანგრძლივი პროცესი არის დაწყებული მონაცემების მოგროვებით, დამთავრებული ამ მოდელის შექმნით. და ის მოდელი, რომელიც შევქმნით, იმ მოდელს უკვე შეუძლია ნებისმიერი ხმა აღიქვას, გამომდინარე იქიდან, რომ იმ მონაცემებშიც ბევრი სხვადასხვა ხმა ქონდა, მაგალითად, მოხუცებულის, ბავშვის, ქალის, მამაკაცის და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, მისთვის ბარიერი არ არის რაღაც ახალი ხმის მოსმენა და დავალება აქვს ესეთი, რომ ეს აკუსტიკური მოდელი, რომელიც აქვს, აკეთებს იმას, რომ ვაგონილ ხმას გადაიყვანს ტექსტურ მონაცემად. ამ ტექსტურ მონაცემში გადასაყვანად კიდე ეხმარება ენის მოდელი, რომელიც ჩვენს თავში პრინციპში ეგრე გვაქვს, რეალურად ვიცით რაღაც სიტყვები, რაღაც წინადადებები და ეს ბგერები რო გვესმის, გამომდინარე იქიდან, რომ ეს სიტყვები ჩვენ უკვე წინასწარ ვიცით, ხვდებით, რას გვეუბნებიან. დაახლოებით იგივე პროცესი. ნიშნავენ გამოწვევა, მაგალითად, ვისაც Google-ის ან iOS ასისტენტი დაუტესტავს, რამდენად სწორად და ზუსტად გამოთქვა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ეს ძალიან დიდი დაბრკოლება არის ხოლმე. ნუ გასაგებია რომ თქვა ქართველი შარაშიძის მაგალითად შეიძლება რეზონანსიძეს გადაურიცხო მაგალითად. ხო, ანუ კი დაბრკოლება არის, რა თქმა უნდა. რამდენად არის სიზუსტე აუცილებელი ამ შემთხვევაში მომხმარებლის მხრიდან და მართალია დროზე ვამბობთ რომ შემცირდა, მაგრამ ხომ არ შექმნის პირიქით, აი რაღაცა. ანუ რეალურად ჩვენ როცა საუბრობთ, ყველა ბგერას, რომელიც ამ სიტყვაში არის, არ წარმოვთქვამთ გარკვევით რაღაც ხო, ანუ ბევრ ბგერას ყავს რეალურად და ზუსტად ის ენის მოდელი ამ დავალებას ასრულებს, რომ იმ ბგერების მიმდევრობა გადააქციოს სიტყვად, რომელიც სიტყვაც სავარაუდოდ უნდა ეთქვა ამ ადამიანს. ანუ მაგალითად თქვენ ვამბობთ, გადაურიცხე გიორგის, ამის მერე რომ თანხა უნდა მოდიოდეს, ეს მაგალითი ამას აქვს ნანახი და აქედან გამომდინარე ხვდება, რომ თქვენ რაღაც თანმიმდევრულია. ხო, თანმიმდევრული არის რეალურად ის თანმიმდევრობები, რომელიც მას უნახავს მაგალითები, ეხმარება იმაში, რომ თქვენ მიუხედავად იმისა, რომ ყველა ბგერა არ წარმოთქვით გარკვევით, მაინც მიხვდეს თქვენ რა თქვით, აი ამ თანმიმდევრობების და მაგალითების ხარჯზე. ეს ტრანსფორმირდება ტექსტუალურში, ხო ეს დავალება. ტექსტის, ანუ იმის მერეაც ტექსტში გადადის, უკვე ამოცანა იგივეა, რაც მაგალითად თიბოტისთვის რომ მიწეროთ, იმიტომ რომ თიბოს რომ მიწერ ტექსტს, ის უკვე ტექსტზე აკეთებს ოპერაციას. რეალურად ამის წინ დგას ერთი მოდელი, რომელიც ამ აკუსტიკურ მოდელზე მუშაობს და აუდიო ფაილს გარდაქმნის ტექსტად და მე იგივე ტიპის ოპერაცია მიდის უკვე რაც ხდება თქვა ჩატბოტის შემთხვევაში. ანუ ტექსტში აქვს ორი მისია, ერთი რომ მიხვდეს თქვენ განზრახვას, როგორც გიორგი აღნიშნა, ჩვენ მომავალში დავამატებთ უკვე სხვა ფუნქციონალსაც, ან გადარიცხვისა შეგეძლება, არ ვიცი, აუტის კურსი გაიგო ან რაღაც გავსი და როცა ეუბნები ამას, შენ რაღაც სურვილს გამოხატავ, რომ იმან რაღაც დავალება შეასრულოს. შესაბამისად, მისია აქვს ეგეთი, რომ პირველ რიგში გამოიცნოს რა სურვილი გაქვს შენ და მე ამ სურვილის შესაბამისად რაღაც პარამეტრი, მაგალითად, გადარიცხვის შემთხვევაში მიხვდეს ვისთან რიცხავ და რამდენს, აუტის კურსის შემთხვევაში მიხვდეს ფილიალის კურსი გაინტერესებს თუ მობაილბანკის მაგალითად. ოკეი, რამდენად საჭირო არის რომ იცოდეს ერთი რომ დავალებას გაიგებს, მაგრამ მეორე მხრივ თუ არასდროს არ მქონია რაიმე საბანკო ოპერაცია, მაგალითად გიორგისთან კომუნიკაცია, ის საბანკო ისტორია. ვეუბნები სახელს, გვარს, მაგრამ შეიძლება იყოს სხვა ადამიანიც მიმსგავსებული გვარით, ან იგივე იდენტური გვარით. ამ შემთხვევაში ბანკისთვის რამდენად არის ეს ოპერაციები დაცული და ხომ არ გიჩვენს დამატებით რისკებს თქვენ? ანუ ერთია კომფორტი, მაგრამ მეორე მხრივ ბანკი თავისთავად იღებს უფრო მეტვალდებულებას.
დაწესებულებას ხო რა თქმა უნდა ბანკისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მომხმარებლის უსაფრთხოება ამ შემთხვევაში არანაირად არ არის ერთი წამით დარღვეული უსაფრთხოება იგივე ხარისხის უსაფრთხოება როგორც ჩვეულებრივად იყო შესაძლებლობა თანხის გადარიცხვის წინაპირობა ერთადერთი რაც არის რომ ხმოვანი ასისტენტი იცნობს მხოლოდ იმ ადამიანებს რომლებიც დღეს ჩვენ მომხმარებლებს მიმღებებთ ანუ შაბლონებად ყავთ დამახსოვრებული ანუ თუ ერთხელ მაინც გადაგირიცხიათ ვინმესთან და ეს უკვე შაბლონად გაქვთ შენახული მხოლოდ ამ ადამიანებში იცნობს მიმღებებს ანუ თუ თქვენ ეტყვით ისეთ სახელს და გვარს ადამიანის რომელიც მიმღებში არ ყავთ ხმოვანი ასისტენტი გეტყვით რომ სამწუხაროდ ვერ გავიგე გთხოვთ მითხრათ აი ამ მიმღებებიდან რომელიც თქვენ ყავთ. იმიტომ რომ უბრალოდ არ ეცოდინება. მაგრამ მეორეს მხრივ მიმღებებში შეიძლება ყავდეთ მაგათად ორი გიორგი, თქვათ ან ერთი და იგივე სახელით ორი შაბლონი, ერთი შეიძლება იყოს მობილურის ნომრით ან გარშვის ნომრით. ამ შემთხვევაში ხმოვანი ასისტენტი საკმაოდ ჭკვიანია, იმიტომ რომ როცა ეტყვით რომ გიორგისთან გადამარიცხნეთ, გეკითხება ორი გიორგი ყავს და რომელი გიორგი გინდა ისაკაძე თუ იბრუნდება დაზუსტებისთვის. კი, რა თქმა უნდა. და შემდეგ უკვე თქვენ ეუბნებით რომ აი ვახტანგიშვილთან მინდა გადარიცხვა და შენ გადაგარიცხნებთ. ანალოგიურად თუ ეტყვით რომ აი გიორგისთან მინდა გადარიცხვა, მაგრამ თანხას არ ეტყვით, მაგასაც მიხვდება და გეტყვით კი გინდა გიორგისთან, მაგრამ რამდენი გადავიცხო. ხო. და მე ეტყვით რა 5 ლარი და როგორ ამოიქოქა ჯამში შეიძლება უკვე რაღაცა დასტატვის შეფასება უკვე ჩემი აზრით საკმაოდ პოპულარული გახდა, იმიტომ რომ სულ რაღაც 5 დღეა რაც გაუშვით და დაახლოებით რაოდენობრივად რო გითხრათ 20 ჯერ უფრო მეტია ვიდრე მანამდე პილოტში ქონდა გაშვებული. ანუ დაახლოებით მომხმარებლები ამას იყენებენ, გაიცნეს, ძალიან ბევრი საინტერესო ისიც შემოდის, ბევრი ესაუბრება უბრალოდ რომ რაღაც არა ფინანსური სერვისი ხო, სხვა რაღაცებს, და ჩემი აზრით ძალიან პოპულარული ხდება და ჩემი პირადი გამოცდილებით დაახლოებით ერთი კვირა მოხმარების, ერთი კვირის მოხმარების შემდეგ აი იმდენად ეჩვევი რომ სულ ცდილობ ამით გადარიცხვა. ანუ თავიდან ცოტა გეუცნაურება რომ ვიღაცა გელაპარაკება გადარიცხვა როგორ შეიძლება ამას ვანდო, მაგრამ იმდენად სწრაფი და კომფორტულია რომ გამოიქოქება. ისე რა საინტერესო შესაძლებელი იქნება ეს დავალებების ფრაზები. მაგაზე ცალკე ახალი წლის გარეშე შეიძლება ხუმრობების რეაცობა. დაში მითხარი პულსარის სიახლეები. თქვენ მაგარი ამოქოქილები ხართ ბევრი მიმართულებით. პულსარში ხო, პულსარს წინა წელს გქონდა ესეთი სტრატეგია, რომ ჩვენი ტექნოლოგიები, რომლითაც შეუძლებთ რომ მანამდე TBC-ისთვის და არა მარტო TBC-ისთვის, სხვა კომპანიებისთვის შევექმნათ რაღაც გადაწყვეტილებები, ეს ტექნოლოგიები გადაგვექცია სერვისებად და უფრო შესაძლებელი ყოფილიყო, რომ უფრო ბევრ მომხმარებელს მომემსახუროთ უფრო მოკლე დროში და რეალურად არ დაგვჭირდეს ყოველი კლიენტისთვის რაღაც დამატებით 3 თვის და 4 თვის დახარჯვა რაღაც პროექტებზე. აქედან გამომდინარე გავაკეთეთ რამოდენიმე პროდუქტი. ერთი პროდუქტი არის დისტანციური ვერიფიკაცია, რომელიც ბანკებში და ფინანსურ ინსტიტუტებში განსაკუთრებით პოპულარულია, იმიტომ რომ საშუალებას იძლევა რომ დისტანციურად გააკეთო იდენტიფიცირება, ვთქვათ, გაჩვენოს საბუთი, შემდეგ გაჩვენოს სახე და დაადასტურო არის თუ არა ერთ და იგივე პიროვნება, ასევე ამოიკითხო საბუთიდან ინფორმაცია, როგორც ინგლისურად, ასევე ქართულად. ასევე გავაკეთეთ ხმის ამოცნობის ტექნოლოგია, რომელზეც როგორც კი TBC-მ გაუშვა, არაერთი მოთხოვნა შემოგვივიდა უკვე. ასევე ეხლა სხვა შორის გრანტი მოვიგეთ და გიორგის კომპანიამაც მოიგო რამდენიმე დღის წინ იყო ეს ჩიტაში. გრანტი მოვიგეთ პროდუქტით, რომელიც მედია მონიტორინგის პროექტზე არის და ჩვენი პროექტი არის მედია მონიტორინგი, რომელიც ამონიტორებს ყველანაირ მედიას საშუალებას, მათ შორის ტელევიზიასაც, აფიქსირებს სახეებს და სომავს პოზიტიური, ნეგატიური ნიუსი, რომელიც ოფიქია ყველაზე მწვავე, რომელია ყველაზე პოზიტიურად. მითხარი და როდის შეეშვება გამბავი? სავარაუდოდ მალე რამოდენიმე თვეში დავასრულებთ უკვე, იმიტომ რომ პრინციპში დიდი ნაწილი ამ სამუშაოსი გაკეთებული გვაქვს. კიდე გვაქვს რამოდენიმე ესეთი პროდუქტი, რომელსაც მალე გავუშვებთ. და ნუ ასევე გვაქვს რაღაც პროექტები, რომელსაც ალბათ მალე დავაანონსებთ და უფრო არ ეხება ლოკალურ ბაზარს, ეხება უფრო გარეთაც ჩვენ გასვლას. წარმატებები მეგობრებო. წარმატებები ხმოვანი ასისტენტს, წარმატებები TBC ბანკს მთლიანად და მისი ციფრული ბანკინგის მიმართულების ხელმძღვანელი გიორგი ვახტანგიშვილი იყო ჩვენთან ერთად. მადლობა გიორგი. მადლობა მობრძანებისთვის.
ჩვენთან ერთად ასევე იყო დაჩიჭოლაძე, იგი ფულსარეაის აღმასრულებელი დირექტორია. საკმაოდ საინტერესო ამბები ითქვა. გიორგი, როცა კი ჩათვლი საჭიროთ იმ გრანტზე, სათავართ ვისაუბროთ, ჩვენ გვაინტერესებს თითქმის ყველა ბენეფიციარი გუშინ ორი ყავდა. ბექაბაციკაძესთან საღამოს საქმის კურსში და გვაინტერესებს ყველა, იმიტომ რომ მე მგონი ესეთი მოცულობის გრანტი მასიურად შედარებით მე მგონი არც დაფიქსირებულა რა. მანამდე იყო საპარტნიორო ფონდის ისინი მახსოვს, მაგრამ არა ასე თქვა სტარტაპების 20 კომპანია დაფინანსდა 2 მილიონი. წარმატებები ქართულ ბიზნესს სტუმრებს გავაცილებთ და მალე გიბრუნდებით ახალი ამბებით, დაგვეულდეთ. ბათუმში კლინიკას 6 გარდაცვლილ ბენეფიციართან ვიზიტი და მომსახურების გაწევა აქვს დოკუმენტირებული. ამის შესახებ არც მეტი არც ნაკლები სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ანგარიშია ნათქვამი, უფრო კონკრეტულად კი უწყების განმარტებით გარდაცვლილი პაციენტისთვის მომსახურების გაწევა 2016 წელს შპს ქირურგიული კლინიკა სალვეორს, აქ ორი შემთხვევა არის დაფიქსირებული, ხოლო 2017 წელს კი საქართველოს კარიტას 4 შემთხვევა ფიქსირდება. ბათუმის მერიის განმარტებით მსგავს ფაქტებს ვერ გამორიცხავენ, რადგან არ აქვთ ინფორმაცია ბენეფიციართა გარდაცვალების შესახებ. ეკონომიკის მინისტრის მოადგილეს ინფორმაციით, სარკინიგზო ინფრასტრუქტურაში კერძო ოპერატორების დაშვება 2022 წლამდე მოხდება. თბილისის შემდეგ ტაქსების რეგულირება შესაძლოა არც მეტი არც ნაკლები რუსთავშიც ამოქმედდეს. ადგილობრივები, რომლებიც ამ სფეროში არიან დასაქმებულები, ამბობენ, რომ ამის შესახებ მხოლოდ არაოფიციალურ ინფორმაციას ფლობენ და გუშინ საგანგებო სარეკლამო რგოლისთვის გადაღებებიც კი გაიმართაო. ქვანახშირის შახტაში მეთანის აფეთქების შედეგად დაღუპულთა რაოდენობა არის 18 ადამიანამდე გაზრდილი. ეს შემთხვევა სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკის პროვინცია მპუმალანგაში თებერვლის დასაწყისში მოხდა. თავდაპირველად 5 გარდაცვლილზე ვრცელდებოდა ინფორმაცია. INCA-ის ცნობით მაშველები პარასკევს კიდე 13 დაღუპულ პირს მიაკვლიეს. სამძებრო სამაშველო სამუშაოების ადგილზე ძლიერი დაკვამლიანება აფერხებდა, რის შემდეგაც ძიება გარკვეული პერიოდით შეფერხებულიც იყო. მოკლედ მედია ქვანახშირის შახტში მოწყობილობების მოპარვის მიზნით 42 კაციანი ჯგუფის შეპარვაზე იტყობინებოდა და აფეთქების შემდეგ ნაწილმა შესაბამისად ამ შახტიდან გამოსვლა ვერც მოახერხა. სხვათა სანამ ახალ ამბებზე გადავალთ, ძალიან ბევრი თემა არის გარშემო, რომელიც სამართლებრივ პროცესებში არის გადასული, რაც თავისთავად ცივილიზებული და ნორმალური ფაქტია. ძალიან ბევრი დავა მიმდინარეობს გარშემო, ერთმანეთში დაობენ მათ შორის ბიზნეს სუბიექტებიც. მას შემდეგ, რაც ჩვენ დღეს 12 საათიანი ჩართვის შემდეგ საქართველოს პარლამენტიდან ბოლომდე ამოვწურავთ ასევე დღევანდელ დღეს ცხადია, იმიტომ რომ თემა ცალსახად თბილისთან დაკავშირებით დღეს არ დამთავრდება. აუცილებლად დაუთმობთ ეთერებს სხვადასხვა მიმდინარე თემებს ამ საკითხთან დაკავშირებით, იგივე თემატიკა, რომელსაც ახალგაზრდა ადვოკატები ავრცელებენ ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე მიწების არაკანონიერ გასხვისებასთან დაკავშირებით, რაზეც ისინი ფლობენ კონკრეტულ სასამართლო გადაწყვეტილებებს და ამ თემასთან დაკავშირებით ეს ყველაფერი არის კავშირში ასევე კვლავ მამუკა ხაზარაძესთან. თემა იყო ძალიან საინტერესო გასული ერთი კვირის და უფრო ადრეც განმავლობაში რომან ფიფიას და BGO ჯგუფის დავასთან დაკავშირებით, სადაც ლონდონის სასამართლომ ფაქტიურად დაიწყო ამ საქმის განხილვაც და შესაბამისად ფიფია ზიანის ანაზღაურებასაც ითხოვს და ამ სარჩელით მოთხოვნილია 286 მილიონი დოლარის დადასტურებული ზიანი, როგორც ამას ბატონი ფიფია ამბობს, ქონების განკარგვისას და პლუს ზიანი, რაც მას მიადგა შესაბამისად მიუღებელი შემოსავლის გამო. კაცმა არ იცის ეს თანხა ან დავა ასევე როგორ დასრულდება. ჩვენ მივადევნებთ თვალყურს ამ დავებს და ყველაფერს, თუმცა ჩვენთვის საინტერესოა ცხადია ყველა დეტალი, მაგრამ ბუნებრივია BMG-ის პლატფორმა იქნება ყველა მხარის გამშუქებელი, მაგრამ ცალსახად არ იქნება მხოლოდ ამ დავების თემებზე მოქცეული, რადგან წინ ძალიან ბევრი ახალი ამბავი გვაქვს თქვენთვის მოსაყოლი, რომელიც ასევე
თუ უფრო მეტად არ არის მნიშვნელოვანი, ვიდრე აღნიშნულ დავებზე ინფორმაცია, რომელიც მოგაწოდეთ. დანარჩენისთვის სანამ აპიაშვილი ქალბატონებო და ბატონო. დავიწყოთ ბიზნეს სიახლეების უკვე მეორე კოლერს, განსხვავებული თემებით და რა თქმა უნდა საინტერესო ამბებით. დღეღეთი დაბეგვრის ზღვარი შესაძლოა გაიზარდოს. პარლამენტი ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის კანონპროექტის განხილვებს იწყებს საკანონმდებლო ინიციატივის მიხედვით კი, რომელიც საკადასახადო კოდექსში ცვლილებებს ითვალისწინებს 2020 წლიდან. დღეღეს გადასახადის მხოლოდ ის ფიზიკური თუ იურიდიული პირები გადაიხდიან, რომელთა დღეღეთი დასაბეგრი ოპერაციების წლიური ჯამური თანხა 165,000 ლარს აღემატება და ნაცვლად დღეს დადგენილი 100,000 ლარისა კანონპროექტის ავტორის რომან გოცირიძის განმარტებით დღეღეს რეგისტრაციის ზღვარი ზრდა 165,000 ლარამდე გამოიწვევს საბიუჯეტო შემოსავლების შემცირებას 25-50 მილიონი ლარის ფარგლებში. თბილისში საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის ორგანიზებით რეგიონული ბიზნესის ფორუმი ღია დიალოგი გაიმართა, რომელშიც საქართველოს რეგიონებიდან და თბილისიდან მცირე საშუალო და მსხვილი საწარმოების კოოპერატივებისა და დარგობრივი ასოციაციების წარმომადგენლები საერთო ჯამში 200-მდე მეწარმე მონაწილეობდა. სავაჭრო პალატის ინფორმაციით ბიზნესის წარმომადგენლებს საშუალება მიეცათ ქვეყნის ეკონომიკური ბლოკის ხელმძღვანელებისათვის იმ პრობლემებისა და გამოწვევების შესახებ მიეწოდებინათ ინფორმაცია, რაც მათ საქმიანობისას ექმნებათ, ასევე მათთვის საინტერესო კითხვებზე მიიღო პასუხები. რეგიონიდანაც კარგია რომ ჩამოდიან ბიზნესმენები, იცით რომ ჩვენ თავის პრიორიტეტი არის საშუალო და მცირე მეწარმეებისთვის მხარდაჭერა, როგორც წესი ესეთი რეგიონში ყოფილი ბიზნესი ძირითადად საშუალო და მცირეა. აქედან გამომდინარე ველოდები იმას, რომ იქნება საგნობრივი დისკუსია. მივაცდოთ ზუსტად იმ ინფორმაციას ფიჩთან დაკავშირებით, აგრეთვე ვილაპარაკი იმაზე, თუ როგორ უდგას მთავრობა გვერდში მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას. სარკინიგზო ინფრასტრუქტურაში კერძო ოპერატორების დაშვება 2022 წლამდე მოხდება. განცხადება ეკონომიკის მინისტრის მოადგილე მაგაკი საღინაშვილმა საქმის კურსთან საუბარში გააკეთა. ის განმარტავს, რომ სარკინიგზო ინფრასტრუქტურის მენეჯერი როგორც სატვირთო, ასევე სამგზავრო ოპერატორებისაგან გაიმიჯნება, რაც ბაზარზე კონკურენციას გაზრდის. ამ დირექტივის შესრულების ვადა გახლავთ 2022 წელი. დირექტივა ითვალისწინებს მე-9-15 მუხლები, რომ ინფრასტრუქტურაზე არადისკრიმინაციული დასაშვება, კონკურენტული დასაშვება კონდეს ნებისმიერ ოპერატორს. მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ საქართველოს, როდესაც ასოცირების ხელშეკრულებას მოაწერა ხელი, ეს მუხლები სავალდებულად არ გაიცელა, თუმცა ჩვენი ხედვა არის, რომ შემუშავებული გვაქვს უკვე პოლიტიკის დოკუმენტი რკინიგზის რესტრუქტურიზაციის და ჩვენი ხედვა არის, რომ გავიცელოთ ეს მუხლები, დაუშვათ კერძო ოპერატორების სარკინიგზო ინფრასტრუქტურაზე, რაც კონკურენციას გაზრდის, ხარისხს გააუმჯობესებს. აკაკი საღინაშვილის განმარტებით, კანონპროექტი, რომლის მიხედვითაც სახელმწიფო რკინიგზის სამგზავრო ნაწილს ბიუჯეტიდან დააფინანსებს, წელს უნდა ამოქმედდეს. მისი თქმით, სახელმწიფოს ეს ნაბიჯი დაახლოებით 15 მილიონი ლარი დაუჯდება. ჩვენ წარდგენილი გვაქვს პარლამენტში, საკომიტეტო მოსმენებს გადის, გვაქვს ინტენსიური, ასე ვთქვათ, მუშაობა ამ მხრივ. ეს საკანონმდებლო ცვლილება, რომ სარკინიგზო კოდექსში ცვლილება იგეგმება, უახლოეს პერიოდში წელს უნდა დამტკიცდეს ნებისმიერ შემთხვევაში. კალკულაციას რაც შეეხება დაახლოებით ჩვენ ვფიქრობთ, რომ 15 მილიონ ლარამდე იქნება, თუმცა მას შემდეგ რაც გაიმიჯნება სარკინიგზო ოპერატორი ინფრასტრუქტურისგან და ინფრასტრუქტურაზე დაშვების ხარჯები ცალკე ანაზღაურებას დაექვემდებარება, ცხადია ეს თანხა გაიზრდება და გაიზრდება ვარაუდობთ სადაც 50 მილიონად. თუმცა ეს ჯერ არა. ეს დაახლოებით 2022 წლისთვის. 24 თებერვალს ანგლიის განვითარების კონსორციუმის დამფუძნებელი და ანგლიის სიტის აღმასრულებელი დირექტორი კამბოჯაში ქალაქ პნომპენის სპეციალურ ეკონომიკურ ზონას სტუმრობდნენ. ანგლიის განვითარების კონსორციუმმა გაავრცელა ეს ინფორმაცია და მათივე ცნობით ანგლიის კონსორციუმის წარმომადგენლები კამბოჯას სპეციალური ეკონომიკური ზონის მშენებელი და ოპერატორი Pirveli-ის მიწვევით იმყოფებოდნენ. ამ შეხვედრაზე ვიზიტის ფარგლებში კი საერთაშორისო კომპანიებთან შეხვედრები გაიმართა. Pirveli ანგლიის სპეციალურ ეკონომიკურ ზონასთან დაკავშირებით ინტერესს გამოთქვამს კომპანიის წარმომადგენლებმა ანგლიის კონსორციუმის გუნდს გამოცდილება სხვადასხვა პროექტების, ბიზნეს მოდელების და სერვისების განვითარების კუთხით გაუზიარეს. გარდა ამისა, კამბოჯაში ანგლიის განვითარების კონსორციუმის წარმომადგენლებმა ინვესტორთა ობიექტებიც მოინახულეს.
ქარხანას არ უყიდით, იყიდება ბრენდი ყაზბეგი, ამასთან დაკავშირებით განმარტება BMG-სთან კომპანიის დამფუძნებელმა გოგი თოფაძემ გააკეთა. მისი თქმით, ბოლო დროს საუბრებ იმაზე, რომ ქარხანა იყიდება, რომელიც ლუდსა და ლიმონადს აწარმოებს, არასწორია. თუმცა ყოფილი დეპუტატი და ბიზნესმენი კონკრეტულ კომპანიას თუ ვის სურს ყაზბეგის ბრენდის შეძენა, არ აკონკრეტებს და ამბობს, რომ კომპანიაში ცვლილებების შესახებ ცნობილი მალე გახდება. რამდენიმე თვის წინ BMG-სთან კომპანია Global Beer Georgiam, რომელიც ISIS ბრენდის ლუდს აწარმოებს, დაადასტურა, რომ კომპანია ყაზბეგის ყიდვით იყო დაინტერესებული. თბილისის შემდეგ ტაქსების რეგულირება შესაძლოა რუსთავშიც ამოქმედდეს. ამის შესახებ ინფო რუსთავი წერს, სააგენტოსთვის მიწოდებული ინფორმაციით გუშინ დილიდან მერის მიმდებარე ტერიტორიაზე მთავარ მოედანზე თეთრი ფერის ტაქსები იყო მობილიზებული და სარეკლამო რგოლის გადაღებაც მიმდინარეობდა. ინფო რუსთავი ამ საკითხით დაინტერესდა და რეგულაციების შესაძლო დაწესების თაობაზე კითხვით მერის შესაბამის სამსახურსაც მიმართა. თვითმმართველობაში ამბობენ, რომ ტაქსის კომპანიებისათვის რეგულაციების დაწესებაზე საუბარი არ ყოფილა და ამ დროისთვის რუსთავის მერიაში ეს საკითხები ჯერ არ განიხილება. რაც შეეხება სარეკლამო რგოლს, ირკვევა, რომ ვიდეოს რუსული კომპანია იღებს და მის შინაარს რუსთაველებისათვის ახალი სერვისის შეთავაზებასთან კავშირი არ აქვს. გორის მუნიციპალიტეტის მერია $61,000 გრანტს მიიღებს. გრანტის მიღების უფლება გორის საკრებულოს წევრებმა მერს უკვე მისცეს. რიგარეშე სხდომაზე საკითხს ოპოზიციური ფრაქციის წარმომადგენლებმა დაუჭირეს მხარი. პროექტს გორის მუნიციპალიტეტის მერის სტრატეგიული განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელი კურირებს. მარიტა ბიბილაშვილის თქმით, ხელშეკრულების გაფორმების ცერემონია გაიმართება 6 მარტს. გრანტის მიზნობრიობა კი ექსკავატორ დამტვირთველების შესყიდვაა. ამასთან დაკავშირებით ტექნიკა მოემსახურება გორის მუნიციპალიტეტის ოფლებში არსებული სასმელი წყლის სისტემის მოვლა პატრონობას, ამორტიზებული სისტემის რეაბილიტაციას, მუნიციპალური შიდა სარწყავი არხების ამოსუფთავებას, განმარტავს ბიბილაშვილი. ნესკრა ჰიდრომ სვანეთში სოფლებში ჭუბერსა და ნაკრაში მექანიზაციის პროექტის განხორციელება დაიწყო. მის ფარგლებში ამ სოფლების მოსახლეობა სასოფლო სამეურნეო და მცირე ინფრასტრუქტურული სამუშაოების განხორციელებისათვის მძიმე ტექნიკით მომსახურების გაწევა მოუხდებათ. ეს პროექტი კომპანიის ხელმძღვანელობა მოსახლეობასთან შეხვედრაზე წარადგინა. ნესკრა ჰიდროს წარმომადგენელი განმარტავს, რომ სოციალური პროექტი საშუალებას აძლევს ნებისმიერ ცალკეულ მოსახლეს ან ჯგუფს მაქსიმალურად გამარტივებული პროცედურის გავლით მიმართონ კომპანიას, რომელიც მას მძიმე ტექნიკით მომსახურებას გაუწევს. კომპანიამ საგანგებოდ პროექტისათვის 10-მდე ერთეული მძიმე ტექნიკა გამოყო. ტექნიკის ამა თუ იმ ერთეულის მომსახურებასთან დაკავშირებულ ხარჯებს კი ნესკრა ჰიდროს სრულად დაფარავს. ადგილობრივი მოსახლეობის საჭიროებებზე სამეგრელო ზემო სვანეთის გუბერნატორის მოადგილეც ამახვილებს ყურადღებას. ეს პროექტი გულისხმობს იმ ყოველდღიურ საჭიროებებში დახმარებას მოსახლეობისთვის, რომელიც როგორც წესი სოფლად მთაში ყოველთვის არსებობს. ეს იქნება გზების გაწმენდა, ეს იქნება არხების მოწყობა თუ სხვა სახის მცირე პროექტები. ჩვენი კომპანია ამას უსასრულოდ განახორციელებს ადგილობრივი მოსახლეობისთვის. აქ კლიმატური პირობები ცოტა რთული არის და მძიმე კლიმატური პირობებიდან გამომდინარე პატარა ნალექის მოსვლის შემდეგაც უკვე იწმინდება ადგილზე ამ კომპანიების მიერ შიდა სასოფლო სამეურნეო გზები, რომლებიც არ არის მათ დაქვემდებარებაში, რაც ძალიან დიდი მნიშვნელობა და მიღწევადია. უკვე მიღწევა არის მოსახლეობისთვის თავისი ყოფითი პირობების გასაუმჯობესებლად. გამოცემა ბლუმბერგის ექსპერტებმა ტრადიციულად დათვალეს და გამოაქვეყნეს ყოველწლიური რეიტინგი. საუბარია Bloomberg Healthiest Country Index-ზე, რომლის ფარგლებში სოფლიოს 169 ქვეყანა შეფასდა და გამოიკვეთა ქვეყნები, სადაც მოსახლეობა ყველაზე ჯანმრთელია, სადაც მოქნილი ჯანდაცვის სისტემა მოქმედებს და სადაც ყველაზე უკვე ზრუნავენ მოქალაქეების ჯანმრთელობაზე. რომელია ყველაზე ჯანმრთელი ქვეყანა სოფლიოში Bloomberg-ის რეიტინგს? მარიამ ადამია და ანუკა ჯოხაძე გაგვაცნობენ, მე მათ მივესალმები. მშვიდობის გიორგი, ვიდრე ტოპ-10-ს გაგაცნობს ჯანმრთელი ქვეყნების, მინდა გადავხედოთ Bloomberg-ის მიერ ყურადღება გამახვილებულ ინდიკატორებზე. ანუ ქვეყნებში სიცოცხლის ხანგრძლივობა დაითვალეს Bloomberg-ის ექსპერტებმა, თამბაქოს მოწევის სიხშირე და რაოდენობა, ჭარბიწონის მაჩვენებელი და ეკოლოგიური ფაქტორებზე გამახვილდა ასევე ყურადღება, ანუ რამდენად არის ხელმისაწვდომი სუფთა სასმელი წყალი და დაცულია თუ არა ტერიტორიაზე სანიტარული ნორმები. სწორედ ამ კრიტერიუმების გათვალისწინებით ექსპერტებმა
მებმა დაითვალეს ყველა ქვეყნისთვის შესაბამისი ინდექსი და შეადგინეს რეიტინგი, რომლის ათეულშიც ბოლო 10 ადგილზეა ისრაელი 88.2 ქულით. ისრაელის ჯანდაცვის სისტემა მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო და სამაგალითოა, რადგან მთლიანი შიდა პროდუქტის 8.3% სწორედ ამ სექტორზე იხარჯება. სხვადასხვა კანონიკი პაციენტის უფლებებს იცავს და სახელმწიფოც ჩართულია მოქალაქეების მკურნალობის დაფინანსებაში. ისრაელს კი ნორვეგია მოსდევს 99.1 სარეიტინგო ქულით, როგორც სხვა სკანდინავიურ ქვეყნებში, აქაც სიცოცხლის ხანგრძლივობა ერთ-ერთი ყველაზე მაღალია. ნორვეგიის მოქალაქეებისთვის ასაკის მიუხედავად ჯანსაღი ცხოვრების წესი ყოველდღიურობის შემადგენელი ნაწილია. ამასთან ქვეყანაში ნარკოტიკების მოხმარების მიმართულებით მსოფლიოში ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. ამ ყველაფერთან ერთად კი ნორვეგიაში სამედიცინო მომსახურება 16 წლამდე ბავშვებისთვის უფასოა. მოზრდილებისთვის მოქმედებს ეფექტური სადაზღვევო სისტემა და სხვადასხვა ტიპის შეღავათები. მერვე პოზიციაზეა სინგაპური 99.3 სარეიტინგო მაჩვენებლით. ახალი ტექნოლოგიები, კვალიფიციური, გამოცდილი, ყურადღებიანი სპეციალისტები, მკურნალობის დიაგნოსტიკისა და რეაბილიტაციის პროგრესული მეთოდები და დარგის ყოველწლიური განვითარება. ასეთია სინგაპურის მაღალი მაჩვენებლის მთავარი ინდიკატორები, თუმცა აქვე დავამატებ, რომ ქვეყანამ წინა წლის რეიტინგებთან შედარებით პოზიციები დაკარგა და მეოთხედან მერვე პოზიციაზე გადმოინაცვლა. თუმცა, მიუხედავად ამისა, აზიის მასშტაბით მკურნალობა ყველაზე ეფექტიანი მაინც სინგაპურში. საერთო რეიტინგში მე-7 ადგილზე ავსტრალია მოხვდა. გამოცემა ამ ქვეყანას 99.8 სარეიტინგო ქულა მიანიჭა. ქვეყანაში ჯანდაცვის საყოველთაო სისტემა მოქმედებს, რომელიც ყველა მოქალაქის აუცილებელ სამედიცინო დაზღვევას გულისხმობს. ამასთან ავსტრალიაში მაღალია სიცოცხლის ხანგრძლივობის მაჩვენებელი, რომელიც საშუალოდ 82 წელია, რაც ადგილობრივების ყოველდღიური ცხოვრების რიტმზე და ჯანსაღ ცხოვრებაზე მეტყველებს. ავსტრალია ერთ-ერთ ლიდერად დასახელდა რეიტინგში, თუმცა ავსტრალიაზე ეფექტიანი ჯანდაცვის სისტემა აქვს შვედეთს 90.2 სარეიტინგო მაჩვენებლით. ქვეყანაში მაღალია სიცოცხლის გახანძრიობის მაჩვენებლებიც და როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის ასაკი 80 წელს აღემატება. დაბალია ასევე ადრეულ ასაკში გარდაცვალების რიცხვიც, თუმცა მიღმა გონივრულად ორგანიზებული ჯანდაცვის სისტემისა შვედეთში დიდ როლს თამაშობს ჯანსაღი ცხოვრების წესიც. ასეთი იყო ათეულში შემავალი ბოლო ადგილები ჯანდაცვის საუკეთესო სისტემის მქონე ქვეყნების უკვე ტოპ 5-ეული ნახოთ ჩვენ სიუჟეტში. ჯანდაცვის საუკეთესო სისტემის მქონე ქვეყნების 5-ეულის ბოლო პოზიციაზე 90.9 ქულით შვეიცარია დასახელდა, რომლის მედიცინის თავისებურებაც გულისხმობს იმას, რომ აქ თითქმის ყველაფერი კერძოა. ამიტომაც ყველა სახის მკურნალობა ხდება კერძო ოფისებში ან მცირე კლინიკებში. ან შვეიცარიაში მსხვილი საავადმყოფოები არ ფუნქციონირებს. შვეიცარიაზე გაცილებით პროგრესული სისტემა მოქმედებს იაპონიაში. 91.4 სარეიტინგო ქულით იაპონია აზიის მასშტაბით ყველაზე ჯანმრთელ ქვეყნად და ერად არის აღიარებული, რომელიც 2018 წლის რეიტინგში გასულ წელთან შედარებით 3 პოზიციით დაწინაურდა და მეოთხე ადგილზე გადაინაცვლა. ხუთეულში ისლანდიაც მოხვდა, სადაც საერთო ჯამში 25 საავადმყოფო ფუნქციონირებს. სარეიტინგო ქულა ისლანდიის შემთხვევაში 91.4-ია. როგორც ცნობილია, ქვეყანაში სამედიცინო მომსახურება მაღალ დონეზეა. ისინი სასწრაფო სამედიცინო დახმარების გაწევას ყველაზე ოპერატიულად ახერხებენ. ქვეყანაში გავრცელებული იყო ტუბერკულოზი, რომლის დახმარებას ისლანდიელმა ექიმებმა საბოლოოდ მაინც შეძლეს და ქვეყანაში ეს დაავადება პრაქტიკულად აღარ გვხვდება. 91.6 სარეიტინგო ქულა დაუთვალეს ბლუმბერგის ექსპერტებმა იტალიას, რომელიც მეორე ადგილზე დასახელდა. ამის ერთ-ერთი მიზეზი კი კვებაა. ალბათ ბევრმა არ იცის, რომ მოსახლეობა იტალიაში ეგრეთ წოდებული ხმელთაშუა ზღვის დიეტას იცავს, ანუ ნაკლებ ცხიმს იღებენ. ეს ყველაფერი კი გულსისხლძარღვთა დაავადებების დონის შემცირებას განაპირობებს, თუმცა გარდა ამისა, რა თქმა უნდა, იტალიაში ფუნქციონირებს გამართული ჯანდაცვის სისტემა და ჯანსაღი ცხოვრების წესიც მნიშვნელოვან როლს ასრულებს. ყველაზე ჯანმრთელი მოსახლეობა კი ესპანეთს ჰყავს. ქვეყანამ ამ მიმართულებით 92.8 ქულა დაიმსახურა. ევროკავშირის ქვეყნებს შორის სიცოცხლის ყველაზე მაღალი ხანგრძლივობა ესპანეთშია. მსოფლიოს მასშტაბით კი ეს ქვეყანა მესამე ადგილს იკავებს და მხოლოდ იაპონიასა და შვეიცარიას ჩამორჩება. როგორც დარგის სპეციალისტები პროგნოზირებენ, 2040 წლისთვის ესპანეთში ყველაზე მაღალი სიცოცხლის ხანგრძლივობა დაფიქსირდება და ეს მაჩვენებელი 86 წელი იქნება.
ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. სოფლიოს გარშემო გამოგზაურებს ახლა გოგა მელიქიძეც ეს ასე ვთქვათ ტიხარის ამის დასტურია სატელევიზიო რომ გალტენ-დაგარტის სათავო ოფისიდან სამშაბათ დღეს გვერდება ჩვენი ტრადიციულად გვერდება ჩვენი თანაწამყვანი იგი საინვესტიციო ბანკის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გახლავთ საინტერესოდ ვითარდება მოვლენები ერთგვარი პროგრესი, რომელიც ახასიათებს წლის განმავლობაში თითქმის ყველა საფონდო და საბირჟო ინდექსს, ძალიან საინტერესო კორელაციაში მოდის 2018 წლის გეინთან მიმართებაში, ანუ არის რაღაც აღიარებული ლიდერი პოზიციები, თუმცა გვაქვს პოზიციები, რომელზეც უფრო დეტალებში და მარდათ ყოველთვის, როგორც ყოველთვის გვეტყვის გოგა მელიქიძე თუ რა გახდა ცალკეულის კლების მიზეზები. გოგა, მოგესალმები დილა მშვიდობის და გისმენთ ყურადღებით. დილა მშვიდობისა გიორგი, მივესალმები ტელემოყურებელს. გასული კვირაც დები იყო სოფლიოს საფონდო ბაზრებზე და შეიძლება ითქვას, რომ ბოლო 8 კვირაა მოყოლებული, ან მთელი ეს წელი იანვრიდან მოყოლებული ყველა საფონდო ბაზარზე, განსაკუთრებით ამერიკაში, თითქმის შეუქცევადი ის დები გვაქვს საფონდო ბაზრების მიმართულებით. გასულ კვირას 1% შიგნით, ესე ვთქვათ 1%-მდე გაიზარდნენ ამერიკული საფონდო ინდექსები. თვითონ NASDAQ-ს და თითოეულს შევხედოთ კონკრეტულად, Dow Jones-ი გაიზარდა დაახლოებით 0.6-0.7%, თუმცა საინტერესოა წლის მანძილზე როგორ გაიზარდა 12%-ზე მეტი არის Dow Jones-ი გაზრდილი. Dow-თვის ესეთი მაღალის და 2 თვის მანძილზე თითქმის ისტორიაში არ ყოფილა. S&P 500-იც გაიზარდა გასული კვირის მანძილზე, როგორც აღნიშნა ყველა ამერიკული ინდექსი, ასევე სადღაც 1%-მდე და იმიტომ 1%-მდე რომ გასულ კვირებში 1%-ზე მეტი იზრდებოდნენ და წლის მანძილზე S&P-ს გაზრდილია თითქმის იგივენაირად 12%-ით, ოდნავ მეტით, ხოლო ყველაზე კარგად გაზრდილია NASDAQ-ი. NASDAQ-ის გაიზარდა გასული კვირის მანძილზე 0.5-0.6%-ით, ხოლო წლის მანძილზე გაზრდილია 14%-ით.
20%-მდე. ამერიკაში ესეთი კარგი ზდები რამოდენიმე მიზეზით არის განპირობებული, გასულ კვირასაც ვისაუბრეთ და ახლა შევეცდები რომ ჩამოვაყალიბო ეს მიზეზები. პირველი ისე რომ 2018 წლის და ფინანსურ შედეგებს და მეოთხე კვარტლის 2018 წლის მეოთხე კვარტლის ფინანსურ შედეგებს აქვეყნებენ ამერიკული კომპანიები და ზდებს აჩვენებენ და დამაჯერებელ ფინანსურ მაჩვენებლებს და ეს ბუნებრივია ისახება დადებითად, მათ ესე ვთქვათ ბუნებრივია დადებითად ისახება ინდექსების პერფორმანსზე. ასევე მნიშვნელოვანია გასულ კვირას ფედის, ანუ ამერიკის ცენტრალური რეზერვის, ამერიკის ეროვნული ბანკი შეიძლება ითქვას, განცხადება მასზე რომ ისინი დალოდების რეჟიმში არიან რეალურად და 2019 წლის პირველ პერიოდში, ანუ პირველ 6 თვეში არ აპირებენ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას, არამედ ამას უფრო მეორე წლის მეორე ნახევარში გააკეთებენ და ამა ბუნებრივია დადებითის დამისა საფონდო ბაზრებს, იმიტომ რომ როგორც კი მონეტარული პოლიტიკა მკაცრდება, ეს ბუნებრივია დაწყოლას ახდენს საფონდო ბაზრებზე ხოლმე და მათ მაგას ვთქვათ, კაფიოთ მიანიშეს, რომ 2019 წლის მეორე ნახევარში დაახლოებით 0.25%-ით განიხილავენ მინიმალური საპროცენტო განაკვეთის გაზდას. ასევე მნიშვნელოვანია ამერიკასა და ჩინეთს შორის ურთიერთობა და ზოგადად ეს ამერიკასა და ჩინეთს შორის სავაჭრო ურთიერთობის დაალაგება და ჩამოყალიბება და გადაწყვეტა არის მთელი 2019 წლის მანძილზე გაყვება საფონდო ბაზრებს და იქნება მთავარი მიზეზი, რაც ეფექტს მოახდენს საფონდო ბაზრებზე. გასულ კვირას და გასულ კვირების მანძილზე დადებითი ტენდენცია შეიმჩნევა, ასეთ რომ ამერიკა უფრო ესე ვთქვათ არ გაუზდის ამ ჩინეთს, არ გაუძვირებს ესე ვთქვათ და არ დაიძაბება ურთიერთობა ამერიკასა და ჩინეთს შორის სავაჭრო ტარიფების მიმართულებით. ჩვენ ვიცით რომ 200 მილიარდის იმპორტირებულ პროდუქტზე, ჩინურ პროდუქტზე 10% უკვე ამერიკამ გაუზარდა ტარიფები და ეს მაჩვენებელი შეიძლება 25%-მდე გაიზარდოს. 1 მარტი არის გარკვეული ვადა და არის მან საუბარი მასზე, რომ ტრამპი და ჩინეთის ხელისუფლება გეგმავს, რომ ეს მაჩვენებელი, ეს დედლაინი, ესე ვთქვათ, ვადა გადაწიონ რამოდენიმე თვით. ეს ინფორმაცია როგორც კი გამოვიდა, ამა ბუნებრივია დადებითი ძრამის საფინანსურ ბაზრებს, იმიტომ რომ ამან გააჩნია მოლოდინი მასზე, რომ ამერიკა და ჩინეთი უფრო მეტ სივრცეს და დროს იტოვებენ, რომ დადებითად მოილაპარაკონ ამ მიმართულებით და ეს საკმაოდ პოზიტიური ნიუსია. ასევე მნიშვნელოვანია სხვადასხვა ეკონომიკური მაჩვენებელი, გასულ კვირას გამოვიდა ამერიკის ისევე უმუშევრობის მაჩვენებელი და კიდევ უკეთესი მაჩვენებელია ამერიკაში უმუშევრობის თვალსაზრისით, კიდევ უფრო მეტად არის შემცირებული. ჩვენ ვიცით რომ ამერიკაში ისტორიული მინიმალური უმუშევრობა გვაქვს 70-იან წლების გასული საუკუნის 70-იან წლების შემდეგ ესეთი დაბალი უმუშევრობა ამერიკაში არ ყოფილა და ბუნებრივია ეს დადებითად აისახება საფონდო ინდექსებზე, ასევე სხვადასხვა ინდიკატორებით დადებითი პერფორმანსია იანვარ-თებერვალში, საცალო მოხმარებაში და ასე ვთქვათ გარკვეულ ეკონომიკურ ინდიკატორებში. რო გადავიდეთ ოქროზე, ნავთობის მასი გაიზარდა 3%-ით მარტო გასული კვირის მანძილზე და წლის თვალსაზრისით თუ შევხვდათ 26%-ით არის გაზრდილი. ნავთობის ოქროს ფასიც ოდნავ გაიზარდა დაახლოებით 0.5-0.6%-ით და წლის მანძილზე 3.6%-ით არის გაზრდილი. ევროზონაზე რო ვთქვათ, ერთი ორი სიტყვით ევროზონაში დავინახეთ ინდექსების და როგორც წესი ამერიკაში ესეთი კარგი პერფორმანსი გვაქვს ინდექსებში, ეს ევროზონასაც გადაეცემა ხოლმე, მაგრამ თუმცა ევროზონაში ბრიტანეთი გამოიყურება ოდნავ სუსტად და მაგაზე ვიტყვი ბრიტანული ინდექსები და მაგაზეც ერთი ორი სიტყვით ვიტყვი. სტოქს 600-ი გაიზარდა დაახლოებით 0.5-0.6%-ით, თუმცა წლის მანძილზე გაზრდილია 10%-მდე, 9.95%-ით. ყველაზე კაი ზაქონდა DAX 30, რომელიც არის გერმანული ინდექსი 1.4% გაიზარდა და წლის მანძილზე გაზრდილია 8.95%-ით, ანუ თითქმის 9%-მდე. CAC 40 ფრანგული ინდექსი გაიზარდა 1.2%-ით და წლის მანძილზე გაზრდილია დაახლოებით 12%-ით, ანუ ყველაზე კარგი და აი ამ სამ ინდექსში CAC 40, ანუ ფრანგული ინდექსი აქვს. ბრიტანეთს Brexit-ის გამო Fitch-მა, რომელიც უმსხვილესი საკრედიტო ორგანიზაცია საკრედიტო რეიტინგს ანიჭებს სხვადასხვა ეკონომიკებს, შეუმცირა, ასე ვთქვათ, ეკონომიკური კომპონენტი შეუმცირა, ანუ ბრიტანეთი ბუნებრივია AA რეიტით არის, ყველაზე მაღალი საკრედიტო რეიტინგი აქვს, თუმცა მან არის ეკონომიკური გარემოების კომპონენტი და negative watch-ი მიანიჭა, რაც ბუნებრივია ცუდია ბრიტანეთის ეკონომიკისთვის. ეს მხოლოდ განპირობებულია Brexit-ის პროცესით, ჩვენ ვიცით, რომ Brexit-ის პროცესის ვადა ჩანიშნული იყო 29 მარტი, თუმცა გასულ კვირას
ტერეზა მეი მითხოვა რომ ეს ვადა გადავადებულიყო კიდევ რამოდენიმე თვიდან ნოემბერში დაწყებული იყო Brexit-ის პროცესი თუმცა ამ მიმართულებით ჩამოყალიბება ჯერ ვერ მოხდა ამ კვირას მიმდინარე კვირას გამოვიდა ინფორმაცია რომ თუ ეს ამის ვადა გადაიწევს ეს არ მოხდება რამოდენიმე თვით არამედ რამოდენიმე წლით და შეიძლება 2021 წლისთვის გადაიწევს აი ამ ბუნდოვანობამ გამოიწვია ბრიტანეთის ასე საკრედიტო რეიტინგის ოდნავ გაუარესება ბრიტანული ინდექსები FTSE 100 და FTSE 250 FTSE 100 ოდნავ შემცირდა გასული კვირის მანძილზე თუმცა ორივე ინდექსი წლის თვალსაზრისით ზრდას ინარჩუნებს FTSE 250 უფრო კარგად არის გაზრდილი და FTSE 100 FTSE 250 გაზრდილია თითქმის 12%-მდე და FTSE 100 გაზრდილია დაახლოებით 6.7%-ით წლის მანძილზე ზოგადად ევროზონაში ჩვენ ბევრჯერ გვითხარ რომ გარკვეული ეკონომიკური პრობლემები გვაქვს მაგალითად სხვადასხვა ინდიკატორები გამოვიდა ევროზონის და წარმოების ინდექსი შეიძლება ითქვას ერთ-ერთი უმთავრესია წარმოების ინდექსში არის მნიშვნელოვანი შემცირება 2013 წლის შემდეგ ესეთი შემცირება წარმოების ინდექსში არ ყოფილა ევროზონაში და ამის მთავარი განპირობებელი მიზეზი არის ისევ და ისევ გერმანია ჩვენ ისევ გერმანიაში გარკვეული ეკონომიკური შესუსტება გვაქვს და სხვადასხვა ინდიკატორებით გერმანიაში ბოლო 4 წლის მანძილზე ასეთი სკეპტიციზმი ეკონომიკური ზრდის მიმართ არ ყოფილა ნახოთ როგორი ეკონომიკური ციფრები გამოვა განსაკუთრებით 2018 წლის პირველ კვარტალში რაც შეეხება აზიას იაპონიაში დავინახეთ ინდექსის და დაახლოებით 2.5% გაიზარდა ნიკეის ინდექსი და წლის მანძილზე სადაც 7%-მდეა გაზრდილი. ეს ისევ და ისევ იმის გამო რომ ამერიკასა და ჩინეთს შორის დადებითი მოლოდინებია მათ შორის ასე ვთქვათ სავაჭრო მოლაპარაკების თვალსაზრისით და როგორც გერმანიის ეკონომიკა ასევე იაპონიის ეკონომიკა საკმაოდ მაღალ სენსიტიურობას ატარებს ამერიკასა და ჩინეთს შორის როგორ განვითარდება სავაჭრო რეჟიმები კონკრეტულად ასე როგორც გერმანიის ეკონომიკაში, ასევე იაპონიის ეკონომიკის მიმართაც არის მოლოდინები, რომ 2019 წელს ეკონომიკა შედარებით სუსტად გაიზრდება. უკვე ამის ნიშნები იგრძნობა, იმიტომ რომ იანვარში ექსპორტი 8.4% შემცირდა იაპონიის ეკონომიკაში და ასეთი მაღალი ვარდნე ექსპორტში იაპონიის ეკონომიკაში კაი ხანი არ ყოფილა. ეს სწორედაც განპირობებულია ჩინეთის მიმართ სავაჭრო ესე ვთქვათ ვაჭრობის შემცირებით. იაპონიასა და ჩინეთს შორის ვაჭრობა 17% შემცირდა, ამან განაპირობა სწორედაც ეს 8.4%-იანი შემცირება იაპონიის ექსპორტის. ზოგადად ამერიკის მიმართ ოდნავ გაიზარდა ექსპორტი იაპონიას და ამან ოდნავ დააბალანსა ეს თორემ იაპონიაში მნიშვნელოვანი შემცირება იქნებოდა. ნახოთ როგორ გაიზრდება იაპონიაში ეკონომიკა, მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამ ფონზე, როცა დაინახეს ეკონომიკური შესუსტება, იაპონიის ცენტრალურმა ბანკმა აღნიშნა, რომ იგი კიდევ უფრო მეტად შეამსუბუქებს თავის მონეტარულ პოლიტიკას, რაც ცოტა უცნაურია იქიდან გამომდინარე, რომ იაპონიაში ყველაზე შემსუბუქებული ესე ვთქვათ მონეტარული პოლიტიკა გვაქვს, იქ და არის ყველაზე მაღალი ესე ვთქვათ უარყოფითი საპროცენტო განაკვეთები და ეს უარყოფითი საპროცენტო განაკვეთები კიდევ უფრო მეტად უარყოფითი საპროცენტო განაკვეთი უნდა გახდეს. ამ განცხადების მიხედვით, ასე რომ ეკონომისტები საკმაოდ ესე ვთქვათ სკეპტიკურად უყურებენ 2019 წელს როგორ განვითარდება იაპონიაში ეკონომიკა და კიდევ უფრო მეტად შემსუბუქდება თუ არა მათი ძალიან შემსუბუქებული მონეტარული პოლიტიკა. რაც შეეხება ჩინეთში თავარი და უმთავრესი ამბავი არის როგორ დაალაგდება ჩინეთი და ამერიკა ერთმანეთის მიმართ სავაჭრო რეჟიმის თვალსაზრისით არის სხვადასხვა მოლოდინები დიდი ალბათობით 1 მარტი როგორც ვადა გადაიწევს რამოდენიმე თვით ასევე არის მოლოდინი ასევე არის საუბარი მასზე რომ ჩინეთის ხელისუფლება და ტრამპის ადმინისტრაცია მუშაობენ გარკვეულ ურთიერთგაგების მემორანდუმზე და გადიან ეს უფრო დეტალებს დიდი ალბათობით ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე დადებითი ფონია და როგორც დასაწყისში აღვნიშნე ამერიკასა და ჩინეთს შორის სავაჭრო რეჟიმის გადაწყვეტა იქნება 2019 წლის მანძილზე მთლიანად გაყვება ფონს და არის მთავარი ესე ვთქვათ ნიუსი და მთავარი მოვლენა ეკონომიკური რაც ეფექტს იქონიებს საფონდო ბაზრებზე. რაც შეეხება სხვა განვითარებად ეკონომიკების ინდექსი დაახლოებით 2.7% გაიზარდა გასული კვირის მანძილზე, წლის ჭრილში დაახლოებით 10%-მდეა გაზრდილი. გიორგი მადლობა დიდი გოგა მელიქიძეს, მადლობა გალტენდაგარდს პარტნიორობისთვის. გოგა საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელია გალტენდაგარდის და თავისი ტრადიციული ჩართვით იყო ჩვენთან და მიმოხილვით საფონდო და საბირჟო ინდექსებისა.
ჩვენი საქმიანი დილას კიდევ ერთ სტუმართან და კიდევ ერთ ძალიან საინტერესო თემაზე გავაგრძელებ. ფაქტობრივად ყოველი წლის ტრადიციით საქართველოს მთავრობა გაზპრომთან მოლაპარაკებებს აწარმოებს. მოლაპარაკების საგანი კვლავ ბადაგასული ხელშეკრულების განახლებაა. კონკრეტულად რა პირობებს თავაზობს საქართველოს და ამ შემთხვევაში ეკონომიკის სამინისტრო, რომელიც საქართველოსთან მომლაპარაკებელი მხარეა რუსეთთან, უცნობია. რამდენიმე დღის წინ საქართველოს პარლამენტში სტუმრობისას გიორგი ქობულიამ თქვა, რომ საქართველოს ბუნებრივი აირის მიმწოდებლების დივერსიფიცირებაზე ფიქრობს. ეკონომიკის მინისტრის ამ განცხადებას ბევრი კრიტიკა მოყვა. რამდენად შეიძლება რუსეთისგან ენერგოდამოუკიდებლობის და ენერგოუსაფრთხოებისათვის ბუნებრივი აირის შეძენა სწორი მიდგომა იყოს და რა უკეთესი პირობები შეიძლება იყოს საქართველოსთან სავაჭრო. ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან მურმან მარგველაშვილი ენერგეტიკოს შემოგვიერთდა საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით. ჯამში არაფერი ჩანს რაიმე ესე სიტყვის დონეზე მიუღებოთ. გულისხმობ დივერსიფიცირება, მეტი კონკურენცია, ამდაგვარი ჩანს ის სენტიმენტები, რომელსაც მეც მათ შორის ვიზიარებ რუსეთთან დაკავშირებით. მეორეს რომ გვაქვს თავარი რეალობა, რაშიც ჩვენ ჩავთვალეთ BMG-მ, რომ თქვენ გამორჩეული რესპონდენტი შეიძლება იყოთ, რომ გასცეთ საუკეთესო პირობები საქართველოსთვის. რა შეიძლება იყოს? აი ამ კითხვას პასუხი. საუკეთესო პირობები გაზის შესყიდვის, როგორც მესმის, ხო? მოდით ჯერ შევხედოთ სიტუაციას, რა გვაქვს დღეს გაზის ბაზარზე. გაზის ბაზარზე დღეს გვყავს ერთი არაბუნებრივი მონოპოლისტი, ენერგეტიკაში ბუნებრივი მონოპოლისტი არსებობს, რომელიც რეგულირებას აქვემდებარება. გვყავს ნამდვილად არაბუნებრივი მონოპოლისტი, რომელიც არის როგორც მოწოდებაში, ასევე განაწილებაში, ასევე თითოეული მომხმარებელი. და სრულიად გაუმჭვირვალე საზოგადოებისთვის უცნობი ხელშეკრულებით ხდება მასთან ურთიერთობა და რაც ყველაზე საშიშია, ფაქტიურად მინდობილი გვაქვს მისთვის ჩვენი ეკონომიკა ისე, რომ შეუძლია ფასები დაუწესოს თავისი მოსაზრებით და სავარაუდოდ ინტერესების მიხედვით. ეს აუცილებლად შესაძლებელია და აქ მეტი გამჭვირვალობა არის შემოსატანი. კონკურენტული ბაზრის პრინციპები არის შემოსატანი, რასაც იმედია ჩვენ ახლა მოვახერხებთ უკვე ახალი ევროპული კანონმდებლობის შემოღებით და ეს უკვე საშიში მდგომარეობაა, როდესაც ერთ მომწოდებაზე ხარ დამოკიდებული და აუცილებლად უნდა ცადო დივერსიფიცირება. ეს სასახა. ეს სასახა. ეხლა მოვდით ვიფიქროთ რუსეთი და რამდენად შეიძლება იყოს ამ გამოწვევაზე პასუხი. ნუ ყველას მანამდე ბატონო, როგორც სფეროს პროფესიონალი დივერსიფიცირება, რომელიც ცალსახა ამოცემულობა და მან დავსვით ტოლობა და წერტილი, რა საშუალებას რის საშუალება გვაქვს დივერსიფიცირების სამემართულებით? აი, რუსეთი კიდევ შეგვიძლია სია გავაგრძელოთ? აზერბაიჯანის და იცით რა არის დღევანდელი ამ წუთში ერთი ნაბიჯით ეს საქმე არ კეთდება. ეს უნდა იყოს მუშაობა ამ მიმართულების სტრატეგია უნდა არსებობდეს და ყოველდღიურად უნდა ხდებოდეს ამ მიმართულებით რაღაც ნაბიჯების გადადგმა პოლიტიკური, ეკონომიკური ურთიერთობების ირანთან, თურქმენეთთან, სხვა ქვეყნებთან, ყაზახეთთან ბატონო ჩემო და ის იგივე რუსეთთან. რატო საკითხავია, რატო დაიწყო ეს მოლაპარაკებები მას შემდეგ, როდესაც გავიდა ხელშეკრულების ვადა. ეს უნდა გაწყობილიყო შარშან ზაფხულში გაზაფხულზე და მუდმივი მუშაობა უნდა იყოს. ამაზე უნდა იყოს ერთი თქვათ ნაბიჯი კი არ უნდა ეთმებოდეს, უნდა იყოს რაღაც სპეციალური ხალხი, რომელიც კვლევებს ატარებს, სწავლობს იქ რა ხდება სხვადასხვა ქვეყნებში, გაზპრომთან ასე შემდეგ და გეგმავენ როგორც ჭადრაკის დაფაზე, ისე გეგმავენ რამდენიმე სტრატეგიაზე ტაქტიკას. მინისტრის გამოსვლაში როგორც თქვენ ბრძანეთ, ყველა კარგი სიტყვები იყო ნათქვამი. კონკურენცია, ფასების შემცირება, ასე შემდეგ, მაგრამ შეკითხვა დგას როგორ. აი ეს როგორ არის ის შეკითხვა, რომელზედაც პასუხი უნდა გასცეს სამინისტრომ და კარგი იქნება არ იჩქაროს, თუ დღეს არ აქვს პასუხები და მიაღწიოს იმას, რომ რუსეთს თუ შემოვიყვანთ კონკურენტულ გარემოში. აი ეს არის წამალი და ეს არის გადაწყვეტა. თქვენ თუ ნახავთ საქართველოს ბაზარი გაჯერებულია რუსული პროდუქტით და რუსული ესეთი სამეურნეო საქონლით. ხო, მაგრამ აქ არ იქნება დიდი. რატო? იმიტომ რომ იქ ბაზარია, იქ კონკურენტული გამჭვირვალე ბაზარია, ამას თუ არ მოიხმარ, სხვას მოიხმარ და აი ეს არის სწორედ დივერსიფიცირების მაგალითი. გაზში ასეთის მიღწევა ერთი და ორი დღის საქმე არ არის, მაგრამ უნდა აქეთ მიმართულებით წავიდეთ. მაგრამ თქვენს მიერ ჩამოთვლილი ყველა ბაზრები და ყველა ქვეყნები და რეგიონები თანმიმდევრული და არაემოციური მუშაობის შემთხვევაში
იძლევა იმის, ასე ვთქვათ, ხორციელ პერსპექტივას, რომ შესაძლებელია შუა აზიიდან, ირანიდან, სხვა ადგილმდებარეობიდან ჩვენთვის მისაღები პირობების მიღწევა, რომელიც უკეთესი პირობების, ვთქვათ, მადლობა, რომელიც შეიტანს თავის ფულს რეალურ დივერსიფიცირებაში ენერგობაზრის. გეთანხმებით, მაგრამ მოდით ახლა მაინც რუსეთის ისა, როგორ შემოვიყვანოთ? უნდა შემოვიყვანოთ გამჭვირვალე კონკურენტულ გარემოში. ერთი პრობლემა, რაც შეიძლება წარმოიშოს, არის ის, რომ ვისაც აქვს, თქვათ, კარგი ურთიერთობა რუსეთთან და გაზპრომთან, იმან დაიწყო შემოტანა, ფაქტობრივად ეს კიდევ უარ მდგომარეობაში ჩავაგდებს, იმიტომ რომ მოხდება სეგმენტირება ბაზრის. გამოვა, რომ ერთ ნაწილზე ბაზრისა სოკარი დომინირებს, მეორე ნაწილზე რა ქვია, რუსეთი დომინირებს და იმის მაგივრად, რომ ჭაობიდან ესე ნელ-ნელა ამოვიდეთ, უფრო და უფრო ჩავეფლობით პირიქით აი ამ არაკონკურენტულ და გაუმჭვირვალე ურთიერთობებში. ამიტომ აი რაღაცნაირად უნდა მოხერხდეს გაზის ბაზრის კანონმდებლობა უნდა მივიღოთ ახლა მალე. უნდა მოხდეს გაზის ისეთი მოდელის შემოღება, რომელიც გაითვალისწინებს ამ აუცილებლობას, რომ ყველაზე მთავარი, რომ გამჭვირვალე კონკურენტულ გარემოში თუ შემოვიყვანთ, მაშინ არ არის საშიშროება. მეორე, უნდა ვცადოთ რუსეთთან მივაღწიოთ პარიტეტულ ურთიერთობებს. მაგალითად, იგივე გაზის ტრანზიტი. და აი ესეც კიდე ერთი მაგალითია მოუმზადებელი, თქვათ, გაუთვლელი არასტრატეგიული ურთიერთობებისა. ჩვენ უნდა წლების განმავლობაში ვქონოდა მათთან გარკვეული სტრატეგია იმაზე, რომ შეგვენარჩუნებინა ის ხელშეკრულება, რაც გვქონდა ჯერ ერთი და თუ კი გადავედეთ სხვა ტიპის ურთიერთობებზე, მინიმუმ მოგვეთხოვა ესეთი პარიტეტულობა, რომ თქვა ჩვენ თუ გიტარეთ ბატონო ჩემო ამ პირობებით, მოდი თქვენს გამოგიტარეთ იგივე პირობებით. და შეიძლებოდა მაშინ ლაპარაკი უკვე აი იმ ქვეყნებთან, რომელზედაც ჩვენ აქამდე ვლაპარაკობთ. ანუ ყველაზე მთავარი არის, რომ რუსეთს ჩვენ არავინ არ შეგვიძლია. ეს არის ჩვენი მეზობელი და ვერსად ვერ წავალთ აქედან და არც თვითონ არ წავა და ის პოლიტიკა, რომ ჩვენ მასზე თვალი დავხუჭოთ და იქეთ არ გავიხედოთ, არის სირაქლემას პოზიცია. ამიტომ ჩვენ უნდა შევიმუშაოთ და გქონდეს მის მიმართ სტრატეგია ურთიერთობებისა. ენერგეტიკაში ჩვენ მაგალითად ელექტროენერგია შემოგვაქვს იქიდან. ამ ყველაფრის ერთად გათვალისწინებით უნდა მოხდეს ერთიანი პოლიტიკის შემუშავება. თქვენ როცა ბაზარზე კონკურენციაზე საუბრობთ, რუსეთისათვის, ანუ რუსეთის მაგალითი აჩვენებს, რომ ხშირ შემთხვევაში მისთვის დადგენილი თამაშის წესები, რომელსაც მსოფლიო იღებს, არაფერს არ ნიშნავს და ერთ დღეს შეუძლია კონკრეტული გადაწყვეტილების მიღება, რომელიც სრულიად შეცვლის. ანუ თუ პროდუქტის, თქვათ, ვერ ყიდვა შოკოლადის ვერ ყიდვის შემთხვევაში შესაძლებელია, რომ ამით არაფერი დაზიანდეს, ან სხვა ალტერნატივას მიმართონ, გაზი რეალურად სხვა რეალობა არის. ისო თქვენი საუბრიდან გამომდინარე დღეს, აი ბუკვალურად დღეს რომ დაიწყო სამინისტრო მუშაობა, სხვა მოსაძიებელი მიმართულებით სტრატეგიის წერა და ასე შემდეგ. რამდენ წლიან პერიოდს უყურებს კონკრეტული მიმართულებით და მეორეს მხრივ, როცა ვამბობთ, რომ კარგია, როცა კონკურენციას ახსენებს ეკონომიკის მინისტრი, მაგრამ იქვე ამბობს, რომ ამ კონკურენციისათვის შეიძლება გამყენებული იყოს რუსული გაზი. აი ეს ყველაფერი დღეს რას სურათს გვაძლევს რეალურად? ამდენ შეიძლება რომ ბაზარზე კონკურენცია შეიქმნას, როცა რუსეთს თან გვაქვს საუბარი და ეს იყოს ამ ყველა პირობისათვის, თქვათ, რაღაცა ჩვეულებრივი მოთამაშე. ძალიან კარგი შეკითხვაა. რუსეთი საერთოდ ყველა მიცის, რომ ორი მთავარი პრობლემა არის, ერთი პოლიტიკური ზეგავლენებისთვის გამოყენება ენერგეტიკული რესურსების და მეორე კორუფცია, რომელიც მას მოყვება. სწორედ ამიტომ არის აუცილებელი პირობა, რომ ჩვენ შევქმნათ ის პლატფორმა, რომელზედაც შემოვიყვანთ, თუ შემოვა. ოღონდ შემოვა გამჭვირვალე პირობებით. და თუ არ შემოვა გამჭვირვალე პირობებით, ხო, მაშინ მივიღებელია. და მეორე, ეს არ უნდა იყოს ერთი დამოკიდებულებიდან მეორე დამოკიდებული. რაღაცა აზრიანი, თქვათ, მისაღების ზომის რაციონალურად გათვლილი შეფასებული ზომის უნდა იყოს. ამაზე შარშან როცა იყო საუბარი სხვა კონტექსტში, მაგრამ ბოდიში შეგეჭებით, იგივე ხელისუფლების წარმომადგენელი ამბობენ, რომ რუსეთთან ასე არ გამოდის ლაპარაკი, იმიტომ რომ ისინი ბევრად რადიკალურები არიან და ფაქტია, რომ ვერ მივახციეთ იმ შეთანხმებას 2 წლის წინ, როდესაც ჯერ კიდევ კახაკავაძე იყო ენერგეტიკის მინისტრი და ამბობდა, რომ რა ვქნათ, მეტი არ გამოვიდა და ასე ხდება სხვა დანარჩენ მსოფლიოსთან მათი ურთიერთობა. რა ბერკეტი აქვს საქართველოს მოლაპარაკებისას, რომ თუნდაც ის ყველა პირობა, რომელიც ჩვენთვის მნიშვნელოვანად გასათვალისწინებელია, დაკმაყოფილდეს. ეხლა ჩვენ რო გვყავდეს სპეციალური ჯგუფი,
რომელიც ამაზე მუშაობს წლების განმავლობაში, სადაც ყავს მოყვანილი პროფესიონალი ჭკვიანი ადამიანები. და იმგენმა თუ თქვეს, რომ ეს არის მაქსიმუმი, რაც შეიძლება დავიჯეროთ, მაგრამ ჩვენ თუ გაგვახსენდება ეს ხელშეკრულება, როდესაც უკვე თავდება და ერთი ადამიანი წავა ან ორი ადამიანი წავა. ისე რომ არ გვეცოდინება როდის წავა და რა არაზიო. მაშინ შედეგი ესეთი გვექნება. ანუ მთავარი არის რუსეთს ჩვენ არავინ შეგვიცვლის, მაგრამ ჩვენ უნდა შევქმნათ სისტემები. ჩვენ უნდა შევქმნათ სტრატეგიის წერა კი არა, სტრატეგიულად მოაზროვნე ხალხი. და ეს ხალხი უნდა მივიყვანოთ ხელისუფლებასთან ახლოს, რომ მათ შეეძლოთ ურთიერთობა და აზრის გაცვლა და ერთმანეთის ამაში უნდა მოუხსნათ მთავრობას ესეთი ჩვენ გვაქვს პარადიგმა, რომ ახლა მინისტრი ადამიან ყველაფერი უნდა იცოდეს. არ არის ეს ორი საზოგადოების მხრივ დაყენება ამოცანეს. პირიქით, იმას უნდა შევქმნათ პარადიგმა, რომ მას გარშემო უნდა ყავდეს ესეთი ხალხი და უნდა შექმნას ესეთი სისტემები, რომელიც მუშაობს ყველაზე ეფექტურად აი ამ სტრატეგიული მიმართულებით და ეს არის ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების საკითხები, რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ. იმიტომ რომ ის ზეგავლენები, ისი ბერკეტები შეიძლება ერთ მხარეს მივცეთ, ან მეორე მხარეს საბოლოო ჯამში ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობაზე, თავისუფლებაზე და უამრავ ეკონომიკურ განვითარებაზე. დღეს არსებული მდგომარეობა, დღეს არსებული შემადგენლობა სამინისტროს იმ მოლაპარაკებლების, რომლებიც შეიძლება ამ დიალოგში ჩაერთონ ეკონომიკის სამინისტროში და მასში არსებული ენერგეტიკის მიმართულებით თავის მხრივ. რამდენად გიჩენთ თქვენ შესაძლებლობის პერსპექტივას, რომ გამჭვირვალედ მოხდეს რუსეთთან ამ გაზის შემოტანასთან დაკავშირებით ხელშეკრულების გაფორმება. მაშინ, როდესაც წინა ხელშეკრულებებიდან სასამართლოს მიმართვის მიუხედავად კითხვები გამჭვირვალობასთან დაკავშირებით. სასამართლოს მიმართეს. სამინისტროს ბოლო შემადგენლობა ენერგეტიკის რაც იყო ეგენი არიყვნენ და მანამდე არსებობდა სოკართან ხელშეკრულება და 2008-ში თუ 8-ში და მაგ ხელშეკრულებას არ გვანახებენ საიმისოთ რომ ვიცი. აქ ხო ჩვენ არ ვსაუბრობთ მარტო რუსეთთან გამჭვირვალობაზე. ჩვენ ვსაუბრობთ მთელი ბაზრის გამჭვირვალობაზე. რა იძულება შეიძლება არსებობდეს, რა მოთხოვნები შეიძლება არსებობდეს საზოგადოებიდან რომ გვაჩვენონ მაშინ ის ხელშეკრულება. გამჭვირვალობა მივიღოთ. ხო, აი საზოგადოების მოთხოვნა უნდა იყოს ერთი დიდი ნაბიჯი, რაც ჩვენ ვდგამთ ახლა, ეს არის ჩვენ შემოგვაქვს 5-6 ევროპული კანონი. გაზის ბაზრის, ანუ მომავალში ესეთი რაღაცები არ მოხდეს. უფლებამოსილებების გაყოფა, სემეკის ფუნქციების გაძლიერება და სამინისტროს ფუნქციების პოლიტიკური მიმართულებით წარმართვა. ანუ სწორი სისტემების აწყობა არის ერთ-ერთი მთავარი სამომავლო ნაბიჯი. არ არის მაინც და მაინც სასიამოვნო, როდესაც ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული დეროგაციები ამ ახალი კანონებიდან. დეროგაცია ნიშნავს გამონაკლისების დაშვება. აი სწორედ ამ სოკარის ხელშეკრულებისთვის იქნა, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებული გამონაკლისი. მაგრამ მე როგორც მოქალაქეს მიჩნდება ძალიან სერიოზული შეკითხვა, რატო უნდა იყოს ჩემი ქვეყნისთვის ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სტრატეგიული ხელშეკრულება ჩემთვის როგორც მოქალაქისთვის დამავალი, ის მოქმედებს ჩემი შვილის მომავალზე, ის მოქმედებს ჩემს მიერ დღეს გადახდილ თანხებზე, ის მოქმედებს ჩემს ეკონომიკაზე და რატომ უნდა იყოს ეს დახურული, მე ამის არგუმენტები არ მაქვს. ამიტომ სისტემების შექმნა ისევ ერთხელ გავიმეორებ, ეს არის ყველაზე მთავარი. იმედი მაქვს, რომ ჯერთვის ენერგეტიკის სამინისტრო აღარ გვაქვს. თუმცა უამრავი საქმე აქვს და იმ ხალხს ისეთი დატვირთვა აქვს ახლა. აი ამ 5-6 კანონის მიღება, შემდეგ იქნება მათი განხორციელება ასე შემდეგ, რომ მე ცოტა მეშინია, რომ რესურსი შეიძლება ვერ კონდეთ ადეკვატური მიუხედავად იმისა, რომ თქვა ენერგეტიკის დარგში ძალიან ნიჭიერი განათლებული და ენერგიული ხალხი მუშაობს, შეიძლება ელემენტარულად რესურსი არ იყოს, რომ სრულფასოვნად დაფარონ ეს მიმართულება. კიდევ ერთი კითხვა, ჯერჯერობით მოლაპარაკება რა თემაზე მიმდინარეობს, ჩვენ არ ვიცით ეკონომიკის სამინისტროსგან, შესაბამის მიმართულებაში მომუშავე დეპარტამენტების ხელმძღვანელებისგან თუ მინისტრის მოადგილებისგან, თუმცა 2 წლის წინ მიღებული გადაწყვეტილება როცა საქართველოს ნატურით აღარ იღებს სატრანზიტო, თქვათ, საფასურს, რამდენად შეიძლება შეიცვალოს და რამდენს მიუხედავად იმისა, რომ აი ეს სწორედ ის ნაწილია, როცა სასამართლოს მიმართეს საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლობა ხელშეკრულების შინაარსის მისაღებად და სულ რამდენიმე კვირის წინ მიიღეს პასუხი, რომ კიდევ რაღაცა ბარიერები არსებობს, რომ ამ ხელშეკრულების შინაარსი გაიგონ. რა იქნება საქართველოსთვის უკეთეს ამ მოლაპარაკებაში? ჯერ არ ამბობენ ყოველ შემთხვევაში რა პირობებზე მიდის საუბარი, მაგრამ დაბრუნდეს თუნდაც ის, რაც იყო 2 წლის წინ,
როცა საქართველოს ნატურით იღებდა თუ საფასური, რომელსაც იხდის საქართველოს რუსული გაზისთვის სატრანზიტო გატარებისათვის. აი ამ ნაწილში თქვენ რას ეტყოდით, რას ურჩევდით, რას მოითხოვდით იმ ადამიანებს, რომლებიც მოლაპარაკებაში ეჩერდნენ, რომ ისინი რას აკეთებენ, ჯერ არ ვიცით. აი დაუკვირდით, ესე იგი საპარლამენტო ეთხოვს და არაჩვენებენ სასამართლოში მიწავიდნენ და მაინც არაჩვენებენ. ანუ ეს ხო არის უკვე რუსეთის ჩარევა ჩვენში ურთიერთობებში. სასახალ ხო? ამიტომ ეს არის სწორედ ამის საწინააღმდეგოდ უნდა ვიმუშაოთ და ვიმოქმედოთ. იმ ხელშეკრულებამ ჩვენ დავაკარგენა პრინციპში უდიდესი შემოსავალი 70% იმ სარგებლებს, რაც ჩვენ გვქონდა, ის დავკარგეთ. მაგრამ სამწუხაროდ ალბათ გაგვეჭირდება, მე მგონია, თუმცა ისევ ესეც შეიძლება რაღაც გამოსავალი არსებობდეს, თუ კი ვიღაც სტრატეგიულად იმუშავებს ამაზე. ალბათ დაგვეჭირდება, მაგრამ მე მეშინია, რომ ეს ანაზღაურება, რომელსაც ჩვენ ახლა ვიღებთ, შეიძლება არ იყოს ადეკვატური იმ სამუშაოსი და იმ ინვესტიციისა, რომელიც ჩვენ მილსადენზე გვაქვს, რომელიც შეგვეცავ. იმიტომ რომ ეს მილსადენი ძალიან რთულ გეოგრაფიულ პირობებში გადის, იგივე ეს დევდორაკის იქ უამრავი საოპერაციო ხარჯებია. ამიტომ სავარაუდოდ უკეთესი იქნება ჩვენც რომ უფრო ჩამოყალიბებული ვიყოთ, რომ ეს მილსადენი, რომელიც დღეს აი იმ გამონაკლისების რიგში არის, გამოვიყვანოთ ამ გამონაკლისებიდან და დაარეგულიროს სემეკმა, განსაზღვროს რაღაც ამ მილსადენზე გაზის გატარება და შესაბამისად გამჭვირვალე იმითი, რა ქვია, პირობებით და გამჭვირვალე პროცედურებით დაადგინოს მასზე გატარების ფასი და ეს იქნება კიდევ ერთი ნაბიჯი გამჭვირვალობისგან სწორი, როდესაც პერსონალიების გადაწყვეტილებიდან გადმოვალთ და პროცედურებით და სისტემებით მიიღებული გადაწყვეტილებებისგან მივიღებთ. მადლობა ამურვან მაგველაშვილს, იგი ვსტუმრობდა და ძალიან მნიშვნელოვან თემაზე საუბრობდა ჩვენთან ერთად. სულ რამდენიმე წუთში მასთან საუბრის ვიდეო ვერსიას, ასევე ტექსტუალურსაც ნახავთ BMG-ზე. დაგველოდეთ, სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ კი ეთერს ბექა ბაციკაძე და ანა ლაპიაშვილი გაუძღობენ. დიდი მადლობა ბატონო. რამდენიმე დღეში თბილისში საგანმანათლებლო სააგენტო UK Bridge-ის ორგანიზებით განათლების საერთაშორისო გამოფენა 2019-ის მასპინძელი ხდება. უკვე მე-9 საქართველოში ამ გამოფენის დახმარებით ქართულ მოსწავლეებს, სტუდენტებსა და მათ მშობლებს საშუალება ეძლევათ მომავლის დასაგეგმად ერთ სივრცეში თავმოყრილი სხვადასხვა ქვეყნის წამყვანი სასწავლებლების შემოთავაზებებს გაეცნენ. ელენე ბაციკაძისთვის ჯერ ადრეა, თუმცა დარწმუნებული რომ ბექა ამ ამბავსაც მოიკითხავს. შემოგვიერთდა ჩვენთან სტუდიაში საქმიანი დილის ეთერში ბექა ბაციკაძე და მასთან ერთად უმასპინძლებთ საქმიანი დილის შემდეგ სტუმარს. მშვიდობის, ელენეს ასაკის შეთავაზებაზე ცხადია ვიკითხავთ, მაგრამ ჩამონათვალი ფაქტია, შთამბეჭდავია. ამ გამოფენაზე, როგორც ვიცი, წარმოდგენილი იქნება უნივერსიტეტები, კოლეჯები, სკოლა-პანსიონები და ენის სკოლები დიდი ბრიტანეთიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, გერმანიიდან, შვეიცარიიდან, ესპანეთიდან, იტალიიდან და ჩეხეთიდან. ყველა სხვა დეტალზე უკვე ნუცა ქურიძე, UK Bridge-ის თანადამფუძნებელი, თავად მოგვიყვება. მშვიდობის, ნუცა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველ რიგში გვითხარით გამოფენის შესახებ, რა ასაკის ბავშვები და ახალგაზრდები შეეძლებათ, ასე ვთქვათ, ამ გამოფენაში მონაწილეობის მიღება და რა ტიპის ინფორმაციას მიიღებენ ისინი? დიდი მადლობა. ჩვენი მე-9 გამოფენა, წელს უკვე მე-9 ვატარებთ განათლების საერთაშორისო გამოფენას ღია ნებისმიერი მსურველისთვის, რადგან წარმოდგენილი იქნება როგორც უნივერსიტეტები, საზაფხულო სკოლები, ენის კურსები, ასაკი შეუზღუდავია, ამიტომ ნებისმიერ მსურველს, ვისაც სურს სწავლის გაგრძელება საზღვარგარეთ, შეუძლია მოვიდეს და დაესწროს ამ გამოფენას. და რა შეთავაზება აქვს გამოფენას იმ ადამიანებისთვის, ვინც დაინტერესებულია, რომ მომავალში სწავლა გააგრძელოს მოკლე დროით ან შესაძლოა მთლიანად უნივერსიტეტში იყოს ეს სრული კურსის გავლა, რომ ამ ერთ სივრცეში გაეცნონ ინფორმაციას. ჩვენ როგორც გითხარით, უკვე მე-9 ვატარებთ განათლების გამოფენას და წელს რაღაც სიახლე გავაკეთეთ, რომ არ იქნება ეს მხოლოდ განათლების გამოფენა, ეს იქნება განათლების დღეები, რომელიც სტარტს აიღებს 28 თებერვლიდან. ჩვენი პარტნიორი სკოლები და უნივერსიტეტები, რომლებიც ესწრებიან ამ გამოფენას 28
სექტემბრიდან დაიწყებენ სემინარების და ვორქშოპების ჩატარებას სხვადასხვა უნივერსიტეტებში და სხვადასხვა სეგმენტისთვის. მაგალითად 28-ს ვიწყებთ ტრეინინგით ინგლისური ენის მასწავლებლებისთვის. ბრიტანეთიდან ერთ-ერთი საუკეთესო ინგლისური ენის სკოლა ატარებს ტრეინინგს ინგლისურის მასწავლებლებისთვის. ასევე ვატარებთ ვორქშოპს სამხატვრო აკადემიის მოდის დიზაინის სტუდენტებისთვის, ვუტარებთ ვორქშოპს თავისუფალი უნივერსიტეტის დიზაინის სტუდენტებს, ასევე ტარდება სემინარები და ვორქშოპები თუ რა არის საჭირო იმისთვის, რომ როგორ უნდა დავწეროთ უნივერსიტეტის სამოტივაციო წერილი. ასე რომ მხოლოდ გამოფენა კი არ გვექნება 2 მარტს, სემინარები და ვორქშოპები. ეხლა ზუსტად ის პერიოდია, როდესაც მშობლები გეგმავენ ბავშვებისთვის საზაფხულო სკოლებს, აი ძალიან აქტიურად გვიკავშირდებიან ამასთან დაკავშირებით. ამიტომ მათ ყველას ვეუბნებით, რომ მობრძანდით 2 მარტს გამოფენაზე და პირადად შეხვდით სკოლებს დიდი ბრიტანეთიდან, მაგალითად, ან ამერიკიდან და ადგილზე შეარჩიეთ ის საზაფხულო სკოლა. რატომ დამოვიდნენ ამ გამოფენას და ადგილზე რატომ უნდა შეარჩიეთ, როდესაც დამშვიდებულ სიტუაციაში ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ინტერნეტში საჭირო ინფორმაცია მიიღოს და შეუძლიათ რომ ინდივიდუალურად გადაამოწმონ ყველა უნივერსიტეტის თუ სკოლის შეთავაზება, რომელიც არსებობს. რა დამატებითი ბენეფიტები შეიძლება ქონდეს ამ გამოფენაში სტუმრობას? ჩვენ წლებია სწორედ ესე მუშაობთ, რომ ვურჩევთ პერსონალურად ადამიანს მათი მოთხოვნის შესაბამისად სხვადასხვა სკოლას, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ბევრად უფრო, ესე ვთქვათ, შვიდად არის მშობელი, როდესაც პირადად ხვდება სკოლის წარმომადგენელს, რომელსაც მიაბარებს თავის ბავშვს და იცის, რომ ის იმ პერიოდის მანძილზე, როდესაც ბავშვი იქნება საზაფხულო სკოლაში, მიხედავს, ვთქვათ, გარანტირებულად უყვება იმას, თუ რა პირობებში იქნება მისი შვილი. ასევე ძალიან საინტერესო უნივერსიტეტები გვყავს წელს სექტემბრიდან ის სტუდენტები, რომლებიც მიემგზავრებიან საბაკალავრო პროგრამაზე, მაგისტრატურაში, მათთვის ძალიან საჭიროა ეს შეხვედრები, რადგან რა თქმა უნდა, უნივერსიტეტის შერჩეულია, სტუდენტები ჩარიცხულები არიან, მაგრამ არის რიგი საკითხები, რომლებიც გაგვყვევათ სულ სტუდენტებს, როგორც არის საერთო საცხოვრებელი, სხვადასხვა საკითხი, რაც უკავშირდება სწავლის ცხოვრებას და სწავლას საზღვარგარეთ, ხო? ამიტომ ესეც კარგი შანსი არის იმ სტუდენტებისთვის, ვინც უმაღლეს სასწავლებელში მიემგზავრება სექტემბრიდან. რამდენჯერ მიახსენეთ, რომ მე-9 იმართება ეს გამოფენა, წინა 8 გამოფენის გამოცდილება რა არის? თუ მაშინ დავაზუსტებ, რამდენ შეიძლება ამ გამოფენაზე მოსულმა ადამიანმა საბოლოო შეთანხმება გააფორმოს? რამდენ შეიძლება რომ გადაწყვეტილება მიიღოს იქვე და შესაბამისად გამოფენიდან წამოსულმა იცოდეს, რომ კონკრეტულ დღეს, კონკრეტულ თარიღს, თქვათ კონკრეტულ ქვეყანას, უნივერსიტეტს უკვე აქვს მასთან შეთანხმება, იმასთან დაკავშირებით, რომ მისი შვილი გაემგზავრება სასწავლებლად. გამოფენაზე არის თუ არა შესაძლებლობა, რომ უკვე შეთანხმებები გაფორმდეს, თუ ეს უკვე სამომავლო, თქვათ, ურთიერთობის საგანი ხდება. ჩვენთან უკვე კავშირზე არიან ჩვენი კლიენტები, რომლებსაც სურს შვილის გაშვება, მათ უკვე რამოდენიმე შეთავაზება გაგზავნილი აქვთ, აი მაგალითად გეტყვით ესეთ მაგალითს და მოდიან გამოფენაზე იმისთვის, რომ ის შეთავაზებული ვარიანტი ამოარჩიონ მათთვის საუკეთესო. ასე რომ ფაქტიურად გადაწყვეტილების მიღება ხდება გამოფენაზე და შემდეგ უკვე შემდეგ კვირაში მოდიან ჩვენთან ოფისში და ვაკეთებთ ყველანაირ, ასე ვთქვათ, ჩარიცხვის პროცედურას, რაც უკავშირდება საბუთებს. თორე ზოგი მოვა და ვთქვათ გვეტყვის, რომ აი რამოდენიმე სკოლა მომეწონა და თქვენი აზრი გითხარით და ინდივიდუალური მოთხოვნებიდან გამომდინარე ვურჩევთ, რომ ესა თუ ის სკოლა უკეთესია ამა თუ იმ ადამიანისთვის. პრაქტიკაში როგორ მუშაობს? წინა 8 გამოფენის გამოცდილება რაც გვეუბნება, რამდენი ბავშვი გაემგზავრა, თქვათ, საზაფხულო სკოლაში? წელი ძალიან პოპულარობით სარგებლობს ეს გამოფენა და ძალიან კარგია ჩვენი კლიენტებისთვის, ამიტომაც მე-9 მოვაწყვეთ, მაგრამ რომ არ ყოფილიყო რაღაცა სტანდარტული განათლების საერთაშორისო გამოფენა, რომელსაც ყოველ წელს მე-9 ვაკეთებ, დავამატეთ ეს განათლების დღეები და ძალიან გვაინტერესებს როგორც ჩაივლის ამ მხრივ, იმიტომ რომ ძალიან დიდი დაინტერესება არის სტუდენტების მიერ, რომ მათთან ადგილზე მიდიან წინა დღეებში ეს ჩამოსული უნივერსიტეტები და სკოლები და ატარებენ სხვადასხვა ტიპის ვორქშოპებს და სემინარებს. ჩვენ ალბათ სრულ ჩამონათვალს ვერ გავაკეთებთ, რომელ თქვათ უნივერსიტეტებთან და სკოლებთან გაქვს თქვენ თანამშრომლობა და ვინ იქნებიან ამ გამოფენაში, მაგრამ მაინც რამდენიმე რომ ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს, რეალურად ვისთან ექნებათ მათ კომუნიკაცია და ვინ იქნებიან, ვინ არის ხოლმე ყველაზე პოპულარული თქვათ მშობლები
მეზობლებში და ახალგაზრდებში ვისით ინტერესდებიან? გამოფენაზე იქნება 2 დარბაზი და ესე არის სულ, სადაც ერთში იქნებიან უნივერსიტეტები, მეორეში საზაფხულო სკოლები და ენის კურსები. მინდა გითხრათ, რომ 9 წლის მანძილზე ორივე დარბაზი დიდი პოპულარობით სარგებლობს და ჩამონათვალს რაც შეეხება, ეს არის 20-მდე უნივერსიტეტი და სკოლა, მაგალითად ერთ-ერთი ორგანიზაცია წარმოადგენს 8 ამერიკულ უნივერსიტეტს, ამიტომ რთულია ყველას ჩამოთვლა. ეს იქნება დიდი ბრიტანეთიდან ძალიან გვიხარია, რომ სენტ ენდრიუსი არის ჩვენთან ერთად, ჩეხეთიდან ერთ-ერთი ძალიან პოპულარული უნივერსიტეტი, ანგლო-ამერიკული უნივერსიტეტი და ძალიან დიდია ეს ჩამონათვალი, ამიტომ 2 მარტს 12-დან 6 საათამდე სასტუმრო რუმსში ნებისმიერ მსურველს შეუძლია მოვიდეს და პირადად შეხვდეს წარმომადგენელს. ასევე ვათამაშებთ, როგორც ყოველ წელს რაღაც სიურპრიზი გვაქვს, 2 კვირიან უფასო კურს კემბრიჯში და გამოფენაზე მოსული. ამ გათამაშებაში როგორ უნდა მივიღოთ მონაწილეობა? გამოფენაზე მოსული სტუმარი დარეგისტრირდება და მიიღებს გათამაშებაში მონაწილეობას. ეს გათამაშება ხდება UK Bridge-ის სასწავლო ცენტრის პოპულარიზაციის მიზნით, ამიტომ აუცილებელია გამოფენაზე მოსვლა იმისთვის, მაგრამ გამოფენაზე მოსასვლად წინასწარ რეგისტრაცია არ არის საჭირო, ნებისმიერ შეუძლია მასე დასწრება. ნებისმიერ შეუძლია მოსვლა, ეს ინფორმაცია დევს ჩვენს Facebook-ის გვერდზე, შეუძლიათ დარეგისტრირდნენ, იმიტომ რომ ამის შემდეგ დარეგისტრირებული ადამიანები იღებენ სიახლეებს ჩვენგან და უკეთესი იქნება თუ დარეგისტრირდებიან, მაგრამ თუ ვერ მოახერხეს დარეგისტრირება, პირდაპირ შეუძლიათ მობრძანდნენ 2 მარტს სასტუმრო რუმსში. დარწმუნებული რომ ძალიან ბევრი დაინტერესებული ადამიანი მოიყრეს თავს ტრადიციულად და წელსაც ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია იქნება საზაფხულო სკოლების შერჩევის მსურველებისათვის თუ იმ ახალგაზრდებისათვის, რომლებიც გეგმავენ რომ სწავლა გააგრძელონ სხვადასხვა უცხოურ უნივერსიტეტებში. მადლობა სტუმრობისათვის, ნუცა გურძეს UK Bridge-ის თანადამფუძნებელს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. ჩვენ კი კიდევ ერთი თემით უნდა გავაგრძელოთ დღევანდელი საქმიანი დილა. Facebook-ში პოლიტიკური რეკლამების განთავსებისათვის ახალი რეგულაცია. ამერიკის შეერთებულ შტატებში სოციალურ ქსელ Facebook-ის მომხმარებლებს პოლიტიკური შინაარსის ინფორმაციის გავრცელებისას სოციალური უსაფრთხოების ნომრების და პირადობის დამადასტურებელ დოკუმენტებს მოსთხოვენ. ეს მოთხოვნები წესით მალე სხვა ქვეყნების წარმომადგენელი სოციალური ქსელის მომხმარებლებზეც უნდა გავრცელდეს. სოციალურ მედიაში რეკლამები თუ ანტირეკლამები გავრცელებული პრაქტიკაა და რიგ შემთხვევაში ზოგიერთ ქვეყანაში სიძულვილი სენის გამოვლინების ფაქტებზე საკმაოდ მკაცრი სანქციებიც დაწესებულია. მართალია მსოფლიოს ფერხულს ბევრი რამით ჩამორჩევით, მაგრამ ამ ნაწილს ჩვენთანაც მშვენივრად აუწყეს ფეხი ეგრეთ წოდებული ბოტების გამოჩეკვა გამოყენების შესაძლებლობას. ყველას ახსოვს ალბათ ჯერ გიორგი კვირიკაშვილის პრემიერ-მინისტრობის დროინდელი ბოტების სკანდალი და წინასაარჩევნოდ გააქტიურებული გვერდების სოციალურ ქსელში. ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ რომელიმე მხარე პოლიტიკური ველიდან ამ ხრივ დაცული იყო, აგრესიული შინაარსის პოსტები პრაქტიკულად ყველა მიმართულებით ჩნდებოდა. რა თქმა უნდა, სხვა მასშტაბებში არის, ვისაც მეტი ფული აქვს და ვინც მეტს ხარჯავს, მას უფრო მეტი ბოტი ემსახურება და არც მხოლოდ პოლიტიკური თემატიკაა აქტუალური. თუმცა პოლიტიკას დიდად არც ვშორდებით. ბოლოს აშკარა თვალშისაცემი იყო თბc ბანკის დაფუძნებლებთან დაკავშირებული ანტიკამპანიური გააქტიურება. ეს ძალიან საინტერესო მიგნებებია მედიის განათლების ფონდის მიერ გაკეთებული ანალიზში, რომელიც მათ გუშინ გამოაქვეყნეს. ნანა რაფავა გვერდება ახლა საქმიან დილაში და სწორედ ამ ანალიზის ძალიან საინტერესო დეტალებს გაგვაცნობთ. ნანა, მოგესალმებით, მადლობა რომ ვსწრაფთ ჩვენთან ერთად. უნდა ვთქვა, რომ ჩემთვის ძალიან საინტერესო აღმოჩნდა ის სქემა, რომელიც მედიის განათლების ფონდმა გაშიფრა, შეიძლება ასე ითქვას. მიუხედავად იმისა, რომ ინტერნეტ სამყარო თითქოს იდენტიფიცირებისაგან იცავს ადამიანებს, რეალურად ყველაფერი მიგნებადია. რა ძაბს გაყევით იმისათვის, რომ ესეთი ინფორმაცია შეგროვებინეთ და მოდით გაგვაცანით ყველა ის ეტაპი, როგორ მოხდა იდენტიფიცირება არარსებული ადამიანების სრულიად, რომლებიც რეალურად სხვადასხვა სახელით, სხვადასხვა ინფორმაციას აქტიურად ატირაჟებენ. კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის. თავდაპირველად ჩვენი მკვლევარი თეთრად დაიწყო მონიტორინგი სოციალური ქსელების. აღმოაჩინა რამდენიმე Facebook გვერდი, ღია Facebook გვერდი, სადაც მიმდინარეობდა განხილვა პოლიტიკური, იდებოდა პოლიტიკური ხასიათის პოსტები, შემდგომ აღმოაჩინა ანალოგიური მსგავსი Facebook გვერდები, სადაც ანალოგიური პოსტები იდებოდა. ეს ადვილი შესამჩნევია ერთი შეხედვით, ადვილი შესამჩნევია, იმიტომ რომ ეს Facebook page-ები აზიარებენ ერთი და იგივე მიმებს, ასე ვთქვათ, ერთი და იგივე ფოტოებს, ერთი და იგივე პოსტებს დებენ, ხანდახან სიტყვებიც არ არის ხოლმე შეცვლილი, შეიძლება ავტორი იყოს სხვადასხვა, ხშირად ავტორიც ერთი და იგივე, უბრალოდ სხვადასხვა page-ს დებს. აქედან გამომდინარე, ამ ინფორმაციის შეგროვების შემდეგ ჩვენმა მკვლევარმა
აღმოაჩინა, რომ არის რამდენიმე Facebook გვერდი, დაახლოებით 9 Facebook გვერდი, რომელიც განსაკუთრებით აქტიური იყო ამ თებერვლის პერიოდში და ამ ანგარიშებიდან 9-დან 4-ს მართავდა ერთი და იგივე ადამიანი. ნიკნეიმით ავთანდილ კერესელიძე, თქვენ ბოტი ახსენეთ, ეს ბოტი არ არის, ტროლია ამ შემთხვევაში, ბოტი ავტომატიზებული ანგარიშია, ტროლი რეალური პიროვნება, უბრალოდ ყალბი აკაუნთით. ერთი შეხედვით თითქოს რეალური ჩანდა ეს ადამიანი, იმიტომ რომ პირადი ინფორმაციაც ქონდა ფოტოების სახით ედო, რამდენიმე ჩეკინი ჰქონდა, რაღაცების პირადი ინტერესებს გამოხატავდა, ასევე ადამიანებს, რომლებიც მის პოლიტიკურ სტატუსებზე აკომენტარებდნენ, პასუხებსაც სცემდა, ანუ თითქოს, ჩვეულებრივი Facebook მომხმარებელი, რომელსაც რამდენიმე ასობით ფოლოვერი ყავს, ასე ვთქვათ, მიმდევარი Facebook-ს. მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ესე არ არის, ანუ ფოტოები, რომლებიც ამ ადამიანს უდევს, ჩვენმა მკვლევარმა ღია წყაროების მეშვეობით, რა თქმა უნდა, დაადგინა, რომ სინამდვილეში ეკუთვნის აბსოლუტურად სხვა ადამიანს, რომელიც ერევანში ცხოვრობს და სახელად არის კარო მანუკიანი და არა ავთანდილ კერესელი. ანუ ის არის რეალური ადამიანი უკვე. ის არის რეალური ადამიანი, იგივე ფოტოები, რომლებიც ამ ადამიანს უდევს, აღებული აქვს აშკარად, ასე ვთქვათ, გუპარული აქვს, ამ ადამიანის ნებართვის გარეშე აქვს აღებული მისი ფოტოები. რა მიგნებები იყო აი ამ კვლევის პროცესში, გარდა იმისა, რომ თქვათ აი ამ გვერდებს მართავს ერთი და იგივე ადამიანი, ეს გვერდები აზიარებენ ერთსა და იმავე პოსტებს, ხშირად კომენტარების, რომელიც იწერება ამ პოსტების ქვეშ არის ასევე ტროლების ან შეიძლება ამ შემთხვევაში ბოტების დაწერილი, გარდა ამისა რა მიგნებები იყო, რეგისტრაცია როდის მოხდა ამ გვერდების და როდის გააქტიურდნენ, ეს თუ არის მნიშვნელოვანი ამ კვლევაში. ამ გვერდების უმეტესობა 2018 წელს არის შექმნილი და განსაკუთრებით გააქტიურდნენ ხა თებერვლის პერიოდში ამ თიბისი ბანკის მოვლენებთან დაკავშირებით. საინტერესო ტენდენცია ის არის, რომ ყველა მათგანი არიან ჩვეულებრივი პოლიტიკური ტროლები, იმიტომ რომ თითქმის ყველა პოსტი არის პოლიტიკური შინაარსის, ხელისუფლების ხარდამჭერი, როგორც წესი, მაგალითად რა კარგი მერი ყავს, რა კარგი პრემიერ-მინისტრი ყავს, სალომე ზურაბიშვილი როგორ კარგი პრეზიდენტი იქნება და ასე შემდეგ. ეს არის Facebook ისტორია ამბობს, რომ რეალურად ჩვენი ხა თიბისისთან დაკავშირებულ ამბავზე გამოხმაურებით მოხდა რეალურად ამ სქემის გაშიფრვა, მაგრამ Facebook ისტორია მაჩვენა, რომ ის არ არის მარტო თქვა ამ ამბისთვის შექმნილი აკაუნთები. მას კონკრეტული ისტორია და კონკრეტული აქტივობები აქვს კონკრეტულ თემებთან დაკავშირებით. რა სურათს აჩვენებს რეალურად და რამდენად შეიძლება იყოს ერთი ადამიანის აქტივობა იმ ინფორმაციას ტირაჟირებისათვის გამოსადეგი, რა ეფექტს მატებს ეს რეალურად ნებისმიერი კამპანიის წარმოებისათვის, თქვენი დაკვირვებით, როდესაც ასეთი გამოგონილი პერსონაჟით ვიღაც შესაძლოა ერთი ადამიანიც კი ამ 9 აკაუნთიდან რაღაც ინფორმაციას ავრცელებდეს. ეს ყველაფერი ხდება ერთი მიზნით, რომ ადამიანებს, ასე ვთქვათ, გაუჩინო შეგრძნება, რომ თუნდაც მაგალითად ხელისუფლების მხარდაჭერილ საპრეზიდენტო კანდიდატს ყავს მხარდაჭერა ხალხში, ხო? ანუ ამ Facebook გვერდების მეშვეობით როცა ხდება. ანუ ეს მაინტერესებს ზუსტად, ანუ რამდენად ახერხებენ, რომ რეალურად იმ შედეგს მიაღწიონ, რაზეც არის გათვლილი. ანუ ეფექტიანი არის თუ არა, ვთქვათ, ასეთი გვერდების ძელვადიანი პერსპექტივაში ყოველთვის არის ეფექტიანი კი, რა თქმა უნდა. იმიტომაც იხარჯება ამაში ფული, იმიტომაც არის პოსტები დასპონსორებული, იმიტომაც აწლევენ ამ ადამიანს თანხებს, რომ დაბუსტონ თავიანთი პოსტები, რომ საბოლოო ჯამში მეტი აუდიტორია შეიკრიბონ და ნუ ხალხში ოქნოს დავაშტილება, რომ რაღაც არის კონკრეტული ინფორმაცია არის რამდენიმე აკაუნთი, რომელიც კვლევაში მოხდა, მაგრამ თქვენ ვიდრე გქონდათ დაკვირვების რეჟიმი, რამდენად იყვნენ ჩართული Facebook-ზე არსებობს ადამიანთა კატეგორია, რომელიც განსაკუთრებით აქტუალურია საზოგადოებრივ თემებზე დისკუსიაში და ვინც შედარებით თქვათ ნეიტრალური ან სხვა მიმართულებით იყენებს სოციალურ ქსელებს. რამდენად იყო თუნდაც იმ კომენტარებში ადამიანთა აქტიურობა, რომლებიც არ განეკუთვნებიან თქვათ დასპონსორებული ან სპეციალურად დაქირავებული ადამიანების კატეგორიას, რომლებიც უბრალოდ იმისთვის მუშაობენ სოციალურ ქსელებში, რომ შექმნან ვიღაცისთვის აზრი. ჩვეულებრივი მოქალაქეები იყვნენ. ხო, რამდენად აყოლიება ხდება ადამიანების. ჩვენი დაკვირვებით ძალიან ბევრი ის ადამიანი, რომელიც აკომენტარებდა ამ ტროლების პოსტებზე, თვითონაც ტროლი იყო, თუმცა იყვნენ რეალური ადამიანებიც, ანუ ცნობილი ვიტყვით, ცნობილი ადამიანები იყვნენ, რასაც ძალიან აქტიური ადამიანები, მაგრამ რეალური ადამიანებიც იყვნენ, მათ შორის უმეტესობა მაინც. როგორ დავაიდენტიფიციროთ ტროლი ამ შემთხვევაში, როდესაც ბევრი მეგობრობის თხოვნა მისდით ადამიანებს? როგორც წესი, კლასიკურ ტროლებს არ აქვს ხოლმე პირადი ინფორმაცია პროფაილში. ანუ ეს გამომატვისი იყო, ხო, ძალიან მარტივი იყო. კი, რატომ შეაწყობს ადამიანს თავის ვინაობის გამოვლენა, ხო, ბუნებრივია მას ნაკლები ინფორმაცია ექნება. თუმცა ძალიან დავერცხნელი და ლამაზი ფოტოთი შეიძლება იყოს შეთავაზება ან რაღაცა. კი ბატონო, კი, ნუ
ერთი ის რომ ინფორმაცია არ გვაქვს ერთი, ეს შემთხვევა არ იყო რა თქმა უნდა ამ ადამიანს ჰქონდა ფოტოები, ოცხვის ფოტოებია და მეორე რასაც უნდა დავაკვირდეთ ეს არის შინაარსი, რას დებს, რას პოსტავს, რას ხშირად პოსტავს. იგივე ჩვენ მოკლებამ აჩვენა რომ ეს გვერდები და ეს ადამიანები დღეში რამდენჯერმე სხვადასხვა Facebook გვერდზე პოსტავდნენ ერთი და იგივე შინაარსის პოსტს, ამაზე დაკვირვება ძალიან მარტივია. უნდა შევხედოთ თავის Facebook გვერდზე რას პოსტავს ეს ადამიანი, რა შინაარსის პოსტებს, რა სიხშირით და არა მხოლოდ, ანუ როგორც წესი, საკმაოდ აგრესიულებიც არიან ხოლმე ხშირად ტროლები, ანუ კეთილი ტროლები არა, შეიძლება კეთილი ტროლიც იყოს. ნუ კეთილი ტროლი თუ იყოს ხო, ვის რას უშლის, მაგრამ ძირითადად ეს ტროლები არ არიან კეთილები. რაღაცა პორტფელს რომელთაც შესაძლოა რაღაც მასშტაბზე, თქვათ, ახლა ამერიკის მასშტაბზე ვერ ვისაუბრებთ, იქ რაღაც რეგულაციებზე ფიქრობენ და ამ შემდეგ რაც ამას ახსენა, მაგრამ შეიძლება თუ არა ამის დარეგულირება, ანუ ამ მასშტაბის არის დღეს საქართველოს ჩვენთან პრობლემა ამ ტროლების და ბოტების თუ ჯერ არა. ფაქტია რომ არის. ფაქტია რომ არის უბრალოდ რეგულაციების რა გითხრათ ხო, საზოგადოებრივ ადამიანებს ვერ აუკრძალოთ ანგარიშების გახსნას, ერთადერთი ის არის რომ რაში იხარჯება, ანუ თუ ეს არის სახელმწიფო ტროლი, რაში იხარჯება სახელმწიფო რესურსი ამ მსგავსი პოსტების დაბუსტვაში. მაგრამ აი რესურსი საიდან როგორ მაგის თუმცა ფაქტია რომ ეს არ არის მხოლოდ ერთი პოლიტიკური ძალის არჩევა, მხოლოდ Facebook-ის შემთხვევაში მხოლოდ მთავრობის თქვათ ინტერესი, ამ მიმართულებას იყენებს ბევრი და ძალიან ხშირად, მაგრამ ფაქტია რომ ვინც მეც ხარჯავს და მეტი შესაძლებლობა როგორც ჩანს აღმოჩნდა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამ ანტიკამპანიისათვის. ძალიან დიდი მადლობა უშეს დეტალურად გაცნობა სურს ამ ანგარიშის და ამ კვლევის, რომელმაც რეალურად ძალიან საინტერესოდ გაშალა სქემა, რომლითაც ხდებოდა ერთ კონკრეტულ თემაზე, ამ შემთხვევაში TBC-ის საქმესთან დაკავშირებით, არარსებული ადამიანების აკაუნტებით ინფორმაციის დატირაჟება თან აქტიურად და აგრესიულად, ამაზე რა თქმა უნდა მედიის განვითარების ფონდის ვებგვერდზე უფრო დეტალურ ინფორმაციას ნახავთ. ნანა რაფაოს მედიის განვითარების ფონდის კვლევარს მას ვიწლობთ საქმიანი დილის ეთერში და მადლობა მას ჩვენთან სტუმრობისათვის. ახლა გადავხედოთ როგორი ამიდი გველდება მომდევნო 2 დღის განმავლობაში გრძელდება ამიდის პროგნოზი და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. დროებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
საქმიანი სტუდიაში ახლა თათია ჩაფიჩაძე შემოგვერთა და მასთან ერთად ვუმასპინძლობთ ჩვენს შემდეგ სტუმარს საქართველოში კვალიფიციური კადრების დეფიციტზე. ხმამაღლა ეკონომიკის მინისტრმა გასულ წელს რამდენჯერმე ისაუბრა პროფესიული განათლების პრობლემის აღმოსაფხვრად დასახარჯი თანხების მოცულობაზე მოგვიანებით პრემიერმაც არაერთხელ გააკეთა განცხადება და თემა გიორგი ქობულიანსაც არ დავიწყებია. პროფესიული განათლების მიმართულებით განათლების სამინისტრო ბრიტანელ ექსპერტებთან აქტიურად თანამშრომლობს და სულ რამდენიმე დღის წინ უწყება მედიისთვის გავრცელა ინფორმაცია, რომ ბრიტანეთის საელჩოს ორგანიზებით პროფესიული განათლების წარმომადგენლებისთვის ერთკვირიანი ტრენინგები ჩატარდა. ამ ყველაფრის ფონზე რამდენი ზეინკალი, რამდენი მეთუნუქე და რამდენი ხარაზი ყავს და მჭირდება, ოფიციალური სტატისტიკა ამის შესახებ არ არსებობს. ბაზარზე მოთხოვნა მიწოდების რეგულირებისთვის სახელმწიფომ ინფორმაციის სრულყოფილ ანალიზამდე, რომელიც იმედი ეკონომიკის სამინისტროს ადრე თუ გვიან გაუჩნდება, რამდენიმე წლის წინ ჯანდაცვის სამინისტროს ქოლგის ქვეშ შეიქმნა ვებ პლატფორმა და ელექტრონული სივრცის დახმარებით დასაქმების მსურველებს და პოტენციურ დამსაქმებლებს ერთმანეთთან პირდაპირ კომუნიკაციის შესაძლებლობა მისცა და შედეგები აჩვენა ვორქნეტმა ამ დროის განმავლობაში იმის ფონზე, რომ ყოველწლიურად მუშაობასთან ერთად მასპინძლობენ შესაბამის ფორუმებსაც, ამაზე ვისაუბრებს სტუმართან ერთად მარიამ ბეზარაშვილი, დასაქმების პროგრამების ხელმძღვანელი იმყოფება ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. არაერთხელ გაგუშუქებია ეს თემა წლების განმავლობაში და თქვათ თუ კი 2014-15 წლებში დასაქმებულთა რაოდენობა იყო 350-ის ფარგლებში, ბოლო 2 წლის განმავლობაში მნიშვნელოვანი ზრდა 1700-1800 ადამიანი ყავთ დასაქმებული. შედეგებზე რომ ვისაუბროთ, ყველაზე მეტად რომელი პროფესიების, რომელ კადრებზეა მოთხოვნა, ასე ვთქვათ, კომპანიების მხრიდან და როგორია დასაქმების სტატისტიკა, ასე ვთქვათ, დინამიკა როგორ მიმდინარეობს წლების განმავლობაში. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა თქვენ ტელეკომპანიას არაერთხელ ამ საკითხით დაინტერესებისთვის. ჩვენი დეპარტამენტი 5 წელი არსებობს და როგორც თქვენ ახსენეთ, გვაქვს მზარდი დინამიკა, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვართ twinning-ის პროექტის ნაწილი და ევროკავშირმა ზედმიწევნით ზუსტად გაგვიწერა ჩვენი ფუნქცია მოვალეობები და იმ სერვისების კეთილსაიმედოობა, რომელიც უნდა გავრცელდეს მთლიანად საქართველოში და სწორედ აი ამ მიმართულებებით მუშაობიდან გამომდინარე ვორქნეთის სტატისტიკაც უკეთესია. ანუ თქვენ როგორც თქვით 1888 ვთქვათ 2018 წლის სტატისტიკა და მათ შორის 99 იყო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი გრძელვადიანი დასაქმები. ეს კიდე ის რიცხვი არა, ვინაიდან ჩვენ არ ვფლობთ სრულ ინფორმაციას და თუ არა გვაქვს წერილობით დადასტურებული ინფორმაცია დამსაქმებლისგან, ვერ ვთვლით ადამიანს დასაქმებულად. ეს ყველაფერი ანუ 1900-მდე ადამიანი რომელიც 2018-ში დასაქმდა არის მხოლოდ ის, რომელიც მოგაწოდათ უშუალო ინფორმაცია. ეს არის კეთილინება დამსაქმებლების ვალდებულებაც არ არის ამის და ვინც კეთილინება გამოხატა და მოგწერა მხოლოდ ეს სტატისტიკა. რამდენად აქტიურები არიან დამსაქმებლები? დღესდღეობით რამდენი კომპანიაა თქვენს პლატფორმაზე დარეგისტრირებული, ვინც ეძებს ასე ვთქვათ და ყველაზე მეტად რომელი სფეროში მომუშავე კომპანიები არიან აქტიურები? იცით 600-ზე მეტი მსხვილი კომპანიაა დარეგისტრირებული WorkNet.gov-ზე. ადამიანთა რაოდენობა არის 250,000-ზე მეტი და აქტიური სამუშაოს მოცემული. აქტიური არ არის, ამას ახლა გაგიმარტავთ, უბრალოდ უპასუხებ ჯერ თქვენ შეკითხვას, 1500-მდე კომპანიასთან თანამშრომლობთ, მაგრამ დარეგისტრირებულია 600. ეს რატო ხდება? ძალიან ბევრი არის უცხოელი ინვესტორი და თუ არა აქვთ ქართული პირადობის მოწმობა, ანუ სხვანაირად WorkNet.gov-ზე ვერ რეგისტრირდებიან, მაგრამ სამაგიეროდ საიტის საშუალებით ელექტრონული ინფორმაციის გაცვლა გამოცვლით ვიღებთ ჩვენ მათგან ინფორმაციებს და შესაბამის ვაკანსიებს ვაწვდით მასობრივი გასაუბრებებით, დასაქმების ფორუმებით და ასე შემდეგ. თუმცა აი ეს 250,000 რიცხვი, რომელიც გითხარით, არ არის აქტიური სამუშაოს მაძიებელი, უბრალოდ 270 დადგენილებით, რომელიც პრემიერმა გამოსცა, ეს იყო 2017 წლის 1 ივნისს, ყველა სოციალურად დაუცველის რეგისტრაცია გახდა სავალდებულო WorkNet.gov-ზე და ამან გაზარდა ეს რიცხვი ვინაიდან. სიღარიბეს ზღვარის დაძლევის პოლიტიკიდან გამომდინარე, ვინც არ იქნება დარეგისტრირებული, მით უმეტეს ჯამრთელი მამაკაცი და ქალბატონი, მათი ქულები აი ამ შემწეობასთან დაკავშირებით უბრალოდ არ გაითვლება. პირდაპირ ბაზა წამოვიდა WorkNet-ზე, სოციალურ სააგენტოსი, რომელიც სადაც
მოცულია თქვა. ბაზა არ წამოვიდა, უბრალოდ ვისი ქულებიც უნდა დაითვალონ და ეხლა ხდებიან. ანუ თვითონ თავად არ დარეგისტრირდნენ. თავად არეგისტრირებენ სოცმუშაკები ან ონლაინ კი ბატონო. სურვილი არ არის რომ ვორქნეზე სამსახურებზე შენი კითხვა მიგონიეს იყო. უბრალოდ სიღარიბის ზღვარის დაძლევის პოლიტიკიდან გამომდინარე, რომ თანდათან ყოველდღიურ რეჟიმში ვინც ვორქნეზე რეგისტრირდება, მისდით მოკლე ტექსტური შეტყობინებები ყველა არსებული ვაკანსიის შესახებ, სტაჟირების, სუბსიდირების, მასობრივი გასაუბრების შესახებ და თანდათან ვცდილობთ, რომ ჩავრთოთ, გავააქტიუროთ და დასაქმების შრომის ღია ბაზარზე. იცით, ყოველდღიურება საშუალო 500 ლარიდან არის, თუმცა ჩვენ გვყავს ისეთი დამსაქმებლებიც და შემილია დავასახელო ასეთი კომპანიებიც, ეს არის Greenway, ეს არის Geotour. კი ბატონო, სადაც ხელფასი იწყება 800 ლარიდან ზევით და არის 2000 ლარიც. ანუ ამის გრძელვადიანი დასაქმების მონიტორინგიც გვაქვს და ის სტაჟირება და სუბსიდირება, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია ეს პროგრამები, ხელს უწყობს თვითონ დამსაქმებლებსაც, რომ დაინტერესდნენ ჩვენთან თანამშრომლობით. ვინაიდან თუ აიყვანეს ერთ პოზიციაზე 3 ადამიანი, ჩვენ თითოეულ მოქალაქეს 3 თვის განმავლობაში სტიპენდიის სახით 200 ლარს უხდით. სტიპენდია არის ბეგრება, ფაქტურად გზის ფულში ჩვენ იხდის სახელმწიფო და შემდეგ დამსაქმებელი 3-დან 1 ადამიანს იტოვებს 6 თვის ვადით. სუბსიდირება მოიცავს 470 ლარამდე 50%-იან თანაფარდობას 29 წლამდე ახალგაზრდებისთვის და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. ანუ თუ ხელფასი არის 800 ლარი 400 უხდის სახელმწიფო 4 თვის განმავლობაში და აი ეს ინტერესი მოდის ზუსტად რომ დამსაქმებლებმაც ითანამშრომლონ ჩვენთან აქტიურ რეჟიმში. რამდენად ტოვებენ ეს დამსაქმებლები ამ კადრებს? ხომ არა თქვა თავიდან დაინტერესება რომ მიიღოს სუბსიდირება და თქვა არ არსებობს, იმიტომ რომ ჩვენ სახელმწიფო უწყება ვარ, ჩვენ გვაქვს ჩვენი ვალდებულებები და ხელშეკრულებაში დევს რომ +6 თვე, ჩვენ 4 + 6 თვე გარანტირებული 10 თვე დასაქმება და პრაქტიკა გვიჩვენებს იმას, რომ ვინც 10 თვე თავის თავს დადებითად წარმოაჩენს, დამსაქმებელი იტოვებს ადგილზე და არის გრძელვადიანი დასაქმება. ამ დროის განმავლობაში და ყველა იმ პროგრამის გათვალისწინებით, ვიცი რომ ჩართულები ვიყავით მათ შორის იგივე ევროკავშირთან ერთად თანამშრომლობაში, რა თანხებია დახარჯული სახელმწიფოს მხრიდან ვორქნეტის მუშაობაზე, ყველა იმ კონფერენციის მოწყობაზე თუ შესაბამის კომუნიკაციის აწყობაზე, რომელიც ამ დასაქმებას ხელს უწყობს. მოგახსენებ, ჩვენ 2 პროგრამით ვმუშაობთ სულ. ერთი არის, აი ზუსტად ეს მომზადება, გადამზადება და კვალიფიკაციის ამაღლება 2,90,000 ლარი გამოიყოფა. სადაც თითოეულ ჯამური თანხა ეს. წლიური, მთლიანად წლიურად გამოიყოფა და 700,000 ეს არის სახელფასო ჩვენი და სხვა სერვისები კიდე რა ღონისძიებებსაც ვანხორციელებთ მთლიანად ქვეყნის მასშტაბით. ბიუჯეტი არც ისე დიდი გვაქვს. თუ თქვენ სტატისტიკას შეხედავთ, იმიტომ რომ მხოლოდ გასულ წელს 2500-ზე მეტი ადამიანი გადამზადდა მოკლევადიანი გადამზადების პროგრამით და თითოეულ ადამიანზე ვიხდით 1000 ლარს ვაუჩერზე. გადამზადების ნაწილში რითი ხელმძღვანელობთ? ჩვენ ვახსენეთ, რომ არ არსებობს ფაქტობრივი სტატისტიკა ბაზარზე რა თქვა პროფესიის დეფიციტია, ვინ რამდენს კადრს უშვებს შესაბამის პროფესიით და ასე შემდეგ. არათუ პროფესიული სასწავლებლების ან კოლეჯების, არამედ უმაღლესი სასწავლებლების მხრიდანაც არის მე მგონი ჯამური სტატისტიკა, იმიტომ რომ გულში მაგათაც მე ვერ ვნახე ვერსად. რის მიხედვით ხდება ეს გადამზადებები, რა მოთხოვნის შესაბამისად აკეთებთ თქვენ და ორგანიზებთ ამ კურსებს? ჩვენ გვიდევს ვალდებულებაში წელიწადში მინიმუმ ერთხელ თვისობრივი კვლევის ჩატარება. რაც გულისხმობს, მთლიანად საქართველოს მასშტაბით ხდება ინტერვიუების ჩატარება წინსწრებით 1 წლით ადრე. გვაქვს ინფორმაცია, რაზე იქნება მოთხოვნა 1 წლის განმავლობაში მთლიანად ქვეყნის მასშტაბით. ეს შეიძლება კლინიკა გაიხსნას, რაღაც საწარმო გაიხსნას, თუ არის ასეთი. აი წელს უფრო სწორედ ჩაშან გამოკითხული იყო უკვე 220-ზე მეტი დამსაქმებელი. ეს ჩვენი თვისობრივი კვლევა ემატება ეკონომიკის სამინისტროს მიერ ჩატარებულ რაოდენობრივ კვლევას, რომელიც უფრო ფართო მასშტაბებს მოიცავს და ყველა ეს მონაცემი გადადის განათლების სამინისტროში. უწყებათა შორის ძალიან მჭიდრო კომუნიკაცია, იმიტომ რომ დასაქმება მხოლოდ ერთი უწყებით ვერაფრით ვერ განხორციელდება და ზუსტად განათლების სამინისტროდან მოგვეწოდება უკვე ბაზა ჩვენ აი ამ პროფესიების ნუსხად ჩამონათვალით მოთხოვნადი და შესაბამისად სასწავლებლების რეესტრით. მოგახსენებთ სასწავლებლების რეესტრით, რომელშიც ჩართული არიან როგორც კერძო, ასევე სახელმწიფო კოლეჯები. აუცილებლად სასწავლებელი უნდა იყოს ავტორიზებული
სპეციალიზირებული და შესაბამისად მაღალი კვალიფიკაციით ატარებდეს, იმიტომ რომ სწავლის ხარისხზე განათლებაა პასუხისმგებელი. ჩვენ ვახვედრებთ ეგრევე დასაქმების ფორუმს, მასობრივ გასაუბრებებს, როგორც კი ეტაპი მთავრდება, რომ ჩვენი გადამზადებული მოქალაქეები ყისიერად მოექცნენ აი ამ დასაქმებულ სფეროში, მინიმუმ 30 მსხვილ კომპანიას ვახვედრებთ. რომ მოხდეს მათი დამთავრებისთანავე დასაქმება. თქვენ შეკითხვაზე გავცემ პასუხს. მოთხოვნადი პროფესიები სხვადასხვა. ეს არის ოფის მენეჯერები, გაყიდვები, სამშენებლო სექტორი. ძალიან მოთხოვნადი გახდა ტურიზმის სფეროში, იმიტომ რომ ტურიზმი ეს ერთ-ერთი წამყვანია და ტუროპერატორები, გიდები, სარესტორნო საქმე, რა თქმა უნდა, თანამშრომლობენ და ჩვენ გვაქვს ზუსტად ის გერმანული მოდელიც, სადაც ჩვენი ესე იგი გადამზადების დროს 50-50-ზე ხდება თეორია და პრაქტიკა, ანუ დამსაქმებელი ჩართულია ამ გადამზადების კურსებში და ძალიან ხშირია ის შემთხვევები, როდესაც კურსის დამთავრებისთანავე საუკეთესო სტუდენტებს იტოვებს დამსაქმებელი, იმიტომ რომ მოწონს ამ პრაქტიკის განხორციელების დროს, ასე რომ ვფიქრობთ პროგრამა საკმაოდ წარმატებულია და მინდა დავაანონსო. აი წარმატების ნაწილზე კონკრეტული შეფასება. მე ნოტყუად არ გითხეთ, ანუ ხარჯს რამდენს წევს სახელმწიფო. თქვენთვის სამიზნე რა არის დახარჯული თანხის შეფარდებისას, ანუ 10 ადამიანის რომ დასაქმდეს ეს თავისთავად მნიშვნელოვანია, იმ 10 ადამიანისათვის ცხოვრების შეცვლის ტოლფასი არის და თავისთავად მნიშვნელოვანია, როდესაც რაღაცა შესაძლებლობა ჩნდება დამატებით ადამიანების დასაქმების, მაგრამ თქვენთვის შესაბამისი დეპარტამენტის ვორქნეტის ჯგუფისათვის, ვინც ჩართული ამ ყველაფერში, აი რა გაქვთ სამიზნეთ, რომ ამ დახარჯული თანხის შესაბამისად რამდენი ადამიანის დასაქმებას უნდა ახერხებდეთ? ერთი ადამიანის დასაქმებისათვის რამდენს უნდა ხარჯავდეს სახელმწიფო? თქვენი ამ ნაწილში სამიზნე როგორია? ზედმიწევნით გათვლილი რამდენს უნდა ხარჯავდეს არ გვაქვს, თუმცა იმიტომ რომ ზედმიწევნით ზუსტად და ძალიან გამჭვირვალედ და კარგად და პროგრესულად იხარჯება და შარშან არც გვეყო ბიუჯეტიდან თანხა, იმიტომ რომ მოთხოვნა გაიზარდა. აი წეღან ზუსტად ამას გეუბნებოდით, რომ 2500-ზე მეტი მოქალაქე, რომელიც გადამზადდება და იმაზე თითოეულზე სახელმწიფო გასცემს 1000 ლარიან ვაუჩერს. ეს ხო უკვე დიდი თანხაა და პლუს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის გავცემთ 1500 ლარიან ვაუჩერს სპეცსაჭიროებიდან, სპეცპედაგოგიდან და ასე შემდეგ. ეს უკვე საკმაოდ დიდი მასშტაბია, პლუს გითხარით სუბსიდირებაში 470 ლარამდე შევდივართ და სტაჟირებაზე 200 ლარს ვიხდით. ეს ყველაფერი ის კომპონენტებია, რომელიც რაც მეტი იქნება, მით უკეთესად წარმართავთ დასაქმების სისტემას და რაც მთავარია, ჩვენ გვაქვს გაწერილი ახალი სერვის მოდელი, რომელიც წარმატებით განხორციელდა თბილისში, თელავში და ქუთაისში. უახლოესი წლის განმავლობაში უნდა განხორციელდეს იგივე 7 მუნიციპალიტეტში, ანუ ეს რას გულისხმობს? დასაქმების კონსულტანტი, დასაქმების აგენტი, კარიერის დაგეგმვის სპეციალისტი, მხარდაჭერითი დასაქმების, ანუ job coach-ი, რომელიც უშუალოდ შეშემპ პირებთან მუშაობს, აი ეს გუნდები უნდა შეიქმნას, ადამიანური რესურსი გაფართოვდეს და შესაბამისად ბიუჯეტიც მეტი იყოს, რომ მოვიცვათ მთელი საქართველო და უკეთესად შევთავაზოთ მოქალაქეებს. საინტერესო იქნება ის სტატისტიკაც, რომელიც აწარმოებს საქართველოში მას დაითვალა, რომ რამდენია შპ-ში წილი საწარმოების, რომელიც მათი დახმარებით გაიხსნა ან გადაერაღდა. საინტერესო იქნება სტატისტიკა რა წილი აქვს მშპ-ში იმ ადამიანებს შემოსავლების კუთხით და ბიუჯეტში გადახდებით, ვინც დასაქმდება. აი ამ კვლევის გაკეთება იქნება ძალიან საინტერესო. ხო, ჯერ ძალიან ცოტაა, თუმცა შედეგები შეჯერა. პროდუქტთან დაითვალა 5 წელიწადში ან 10 წელიწადში შეიძლება თუ გაგზავნა პროგრამა. ხარჯებზე როცა ვსაუბრობ, ძალიან საინტერესოა ასევე, რომ ორი პორტალი გვაქვს რეალურად, ერთი სახელმწიფო საჯარო ვაკანსიების ცხადდება HR Go-ზე, მეორე WorkNet-ზე. ხომ არ გიფიქრიათ თქვა თუ გაქვთ ინფორმაცია ან ოპტიმიზაციის კუთხით მათ ამ ორის გაერთიანებაზე უფრო ნაკლები ხარჯისთვის ან თუ გაქვთ რაიმე შედარება რომელი უფრო მეტ ადამიანს ასაქმებს და რამდენად გამჭვირვალეა ესე თქვა იცით რა მოდით ესე ვიტყვი ჩვენ აბსოლუტურად ყველა საიტთან თანამშრომლობთ თუმცა HR-ს თავისი ფუნქცია აქვს ვინაიდან როგორც თქვენ ბრძანეთ ეს არის სახელმწიფო ესე იგი ვაკანსიების შესახებ უფრო მეტად გაჟღერება ინფორმაციის რაც არის და ჩვენ ძირითადად მუშაობთ მაინც კერძო სექტორთან ვინაიდან ყველა სახელმწიფო უწყებაში კონკურსები ტარდება და აი ამ კონკურსს ჭირდება სხვანაირი ვაკანსიის გამოცხადება, ხო? და ჩვენ გვაქვს კერძო სექტორთან ურთიერთობა, შევდივართ მათთან სტაჟირებაშიც, სუბსიდირებაშიც და ვეხმარებით კიდე კვალიფიციური კადრებით მომზადება გადამზადებით. და
სწორედ აქედან გამომდინარე, თუმცა გვაქვს ისეთი მომენტებიც, როდესაც ჩვენი სტაჟირების პროგრამით გავლილი იმდენად გადამზადდა, რომ მე სახელმწიფო უწყებაში დასაქმდა, მაგრამ ეს თითებზე ჩამოსათვლელი შემთხვევებია, ძირითადად კერძო სექტორთან თანამშრომლობდა. რაც შეეხება გაერთიანებას, ეს რაღაც უფრო ზემდგომი უწყებების გადასაწყვეტია, ჯერჯერობით ამის განხილვა არ ყოფილა. კოლეჯები, რომლებიც ჩართულებიან ამ პროცესში გადამზადების, რამდენად კარგად თანამშრომლობენ სახელმწიფოსთან ამ შემთხვევაში. იცვლება თუ არა მათი ჩამონათვალი ყოველწლიურად და იყო თუ არა გარკვეული პრობლემები ან ხარვეზები ამ მიმართულებით. იცი ძალიან კარგი შეკითხვაა და მე შემიძლია სოციალური მომსახურების სააგენტოს საამაყოდ თქვა, რომ ჩვენ თავიდანვე, როგორც კი დავიწყეთ მომზადება გადამზადების მოკლევადიანი კურსები, სანამ განათლების სამინისტრო დაამყარებდა ურთიერთობას თუნდაც კერძო კოლეჯებთან, ეს იყო ჩვენი ერთადერთი უწყება, რომელიც თანაბარ პირობებში, როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო კოლეჯებთან თანამშრომლობდა პირველივე დღიდან. და იცით, სწავლის ხარისხზე, როგორც წეღამბებ თქვი, ეს ყველაფერი განათლების სამინისტროდან, იმიტომ ჩვენ ვეყრდნობით მათ რეზს. ჩვენ არ ყავს ყველა დარგის ექსპერტი, ხო? დასაქმების დეპარტამენტში ეს იქნება შემდუღებელი თუ მზარეული, ანუ ხარისხზე აგებენ ისინი პასუხს და დანარჩენი დასწრება თვითონ ჩვენი სტუდენტების გამოკითხვიდან, რამდენად კმაყოფილები არიან, თვითონ პედაგოგებიდან, როგორ ითვისებენ და რაც მთავარია, შედეგები, რომელიც წლიდან წლამდე იზრდება, ნათელყოფს იმას, რომ შედეგიანია მათთან ურთიერთობა და თანდათან იზრდება ხარისხიც. ფაქტია, მოთხოვნაც მოქალაქეების მხრიდან და ჩვენი სტატისტიკური მონაცემებით. თქვენი ფორუმი როდის გეგმება წელს 2019 წლის ფორუმი, რომლისთვისაც რეალურად სტატაც გამოვა. აი, ახლა გეტყვით, ჩვენ პირველ რიგში მინდა დავაანონსო თქვენი გადაცემის საშუალებით პირველ ეტაპს მომზადება გადამზადებისას დავიწყებთ მარტის ბოლოდან და აბსოლუტურად ყველა შეუძლია საცხოვრებელი ადგილის მიხედვით მეაკითხონ სოციალური მომსახურების სააგენტოს ფილიალებს, საიდანაც აირჩევენ სასურველ პროფესიას და გამოეწერებათ ვაუჩერები შესაბამისად, როგორც კი დამთავრდება ეს კურსი, ჩვენ გეგმავთ ძალიან დიდ ფორუმს და აი ესე შესაბამისად მოთხოვნილებიდან გამომდინარე ვახვედრებთ ფორუმებს. კი ბატონო, მადლობა. მადლობა. იმედია წლევანდელი დასაქმების მაჩვენებელი კიდევ უფრო გაუმჯობესებული იქნება და 2000-იან ნიშნულსაც გადაცემთ, იმიტომ რომ ახალი სიტყვის სახით გადავდივართ და უწყება ფართოვდება და იმედია რომ უფრო მეტი შესაძლებლობები გვექნება. წარმატებას გისურვებთ უფრო მეტი ადამიანის დასაქმების შესაძლებლობას და რა თქმა უნდა უფრო მეტი დასაქმების მსურველის ინტერესის გათვალისწინებას და ამ საქმეებლებისათვის რა თქმა უნდა კვალიფიციური კადრების შეთავაზებას და მათთვის საჭირო კადრების პოვნას. მადლობა სტუმრობისათვის მარია ბეზერაშვილი სოციალური მომსახურების სააგენტოს დასაქმების პროგრამის დეპარტამენტის ხელმძღვანელს მასპინძლობთ თათია შაფიჩაძესთან ერთად. მადლობა თათია შენ საქმიანი დილაში პარტნიორობის გაწევისათვის. ამით დღევანდელ ეთერს ვასრულებთ. ბექაბაციკაძეს უნდა დაელოდოთ საქმის კურსის ეთერებში. დღეს ძალიან საინტერესო თემები გვექნებათ, საკმაოდ დატვირთული დღე გველოდება. ბევრი მნიშვნელოვანი შეხვედრით და მიმართულებით. მე კი ხვალამდე გემშვიდობებით და ბედნიერ დღეს გისურვებთ.